მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სულს მადლობა გადაუხადო ასევე ევროკავშირს, რომელიც მხარს უჭერს დღევანდელი შეხვედრის ორგანიზებას. დღეს წარმოგიდგენთ გენდერული თანასწორობისა და ქალთა უფლებრივი მდგომარეობის მიმართულებას ჩვენი 2016 წლის საპარლამენტო ანგარიშიდან. ასევე სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგებს, რომელიც ოჯახში ძალადობისგან დაცვის მექანიზმებს უკავშირდება. მოგეხსენებათ, ქალთა უფლებრივი მდგომარეობის დაცვა და გენდერული თანასწორობის ხელშეწყობა ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთ პრიორიტეტული მიმართულებას წარმოადგენს. სულ ახახანს 15 მაისს კი შესრულდა ზუსტად 3 უკაცრავად 4 წელი, რაც შეიქმნა სახალხო დამცველის აპარატში გენდერული თანასწორობის დეპარტამენტი. დროის ესწრაფად გარბის, რომ უკვე 4 გახდა. ერთის მხრივ ვცდილობ ჩვენი საქმიანობის ყველა მიმართულებაში ავსახოთ გენდერული თანასწორობის საკითხები და ასევე მეორეს მხრივ მონიტორინგის, ასევე ინდივიდუალური საქმის წარმოების თუ საინფორმაციო საგანმანათლებლო ღონისძიებების გზით ხელი შეუწყოთ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის გაუმჯობესებას. ყველა თქვენგანი მონაწილეა და იცნობს ჩვენი საქმიანობის სპეციფიკას, თუმცა მაინც რამდენიმე საკითხს მინდა ხაზი გაუსვო და რამდენიმე სპეციფიკურ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, რაც ჩვენი აქტიური მუშაობის შედეგად იქნა წამოწყებული და რამდენიმე ასეთი საკითხი მინდა აუცილებლად შესავალში დავაყენო. პირველად 2012-13 წლებში დავიწყეთ საუბარი ადრეულ და ბავშვთა ქორწინებაზე. მაშინ ბევრი სკეპტიკოსი გამოჩნდა, რომლებიც გვეუბნებოდნენ, რომ ეს თემა არ იყო რელევანტური და აქტუალური. თუმცა მოკლე ხანში შევძელით გვეჩვენებინა რეალობა. ჩვენი ინიციატივით და ამაში ძალიან ბევრი თქვენთაგანი გვიჭერდა ასევე მხარს, შეიცვალა კანონი და ქორწინების რეგისტრაცია 18 წლამდე პირთა შორის დასაშვები დღეს აღარაა. ჩვენი რეკომენდაციით დაიწყო განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ სკოლის მიტოვების ფაქტების დეტალური აღრიცხვა და სხვა. დღეს უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ პრევენციის მნიშვნელობაზე, მაშინ როცა წლების წინ თავად ფაქტების არსებობის მტკიცება და პრობლემის არსებობაზე გვიწევდა საუბარი. სექსუალური შევიწროება ასევე არის საკითხი, რომლის წინ წამოწევასაც საკმაოდ ბევრი დრო დაუთმეთ. 2014 წელს დავამტკიცეთ სექსუალური შევიწროების პრევენციის დოკუმენტი ჩვენი აპარატის თანამშრომლებისთვის და დღეს უკვე ამ აპარატს შეგვიძლია წარმოგიდგინოთ ელექტრონული სასწავლო კურსი, რომელიც ჩვენს ვებგვერდზეა განთავსებული და რომელიც შექმნილია შემუშავდა გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით. ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის მიმართულებით განხორციელებული საქმიანობის მონიტორინგისა თუ რეკომენდაციების შედეგები უფრო თვალსაჩინო ხდება. მინდა აღვნიშნო 2 ადამიანი, რომელმაც ჩვენი დახმარებით არათუ ძალადობას დააღწია თავი, არამედ დღეს სხვა ქალებს ეხმარება. პირობითად ირინე, რომელმაც დღეს უკვე თავშესაფარი მოაწყო და სხვა ქალებს იფარებს. და ნანა, რომელიც საპატრულო პოლიციის თანამშრომელი გახდა. გვახსოვს ის დღე, როცა ჩვენთან მოვიდნენ და გვიხარია, რომ ეს ყველაფერი შეიცვალა და გვაძლიერებს მათი ამჟამინდელი მდგომარეობა და ასეთი ფაქტები საკმაოდ ბევრია. მნიშვნელოვანი ინიციატივაა გენდერული ნიშნით მოტივირებულ ქალთა მკვლელობებზე, ფემიციდზე ზედამხედველობის მონიტორინგის სისტემის შექმნა, რომელიც სულ ახალხანს დავიწყეთ. მონიტორინგს გავუწევთ ქალთა გენდერული ნიშნით მოტივირებული მკვლელობის მცდელობისა და თვითმკვლელობამდე მიყვანის ყველა შემთხვევას ჩვენთვის კანონით მინიჭებული მანდატის ფარგლებში და ყოველი წლის ნოემბერში, 25 ნოემბერს მოვახდენთ შესაბამის დეტალური ანალიზის წარდგენას საზოგადოებისთვის. და კიდევ ბევრი სხვა რამ, მე არ მინდა გადაგღალოთ შესავალი სიტყვით, ახლა მინდა სიტყვა გადავცე ეკას ხილაძეს, ჩემს მოადგილეს, რომელიც წარმოგიდგენს ძირითად საკითხებს საპარლამენტო ანგარიშიდან. გასულ წელს ეკაც გახდათ იმ დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ჯერ კიდევ ამ დროს, რომელიც მე ვახსენე, დღეს ცოტა სხვა ამპლუაში წარმოგიდგენ ჩვენს ანგარიშს. დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას და მიხარია რომ გხედავთ და შესაძლებლობა გვაქვს გაგიზიაროთ ჩვენი ანგარიშის ძირითადი მიმართულებები.
ანგარიში არის სახალხო დამცველის ყოველწლიური საპარლამენტო ანგარიშის ნაწილი და მოგეხსენებათ, რომ წლიდან წლამდე ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ანგარიში უფრო მეტად დაიხვეწოს და მოვიცვათ სხვადასხვა თემები. წელსაც თქვენ შეხვდებით ანგარიში ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელზეც გასული წლების განმავლობაში არ ვისაუბრია. თუმცა სამწუხაროდ მიგნებებში უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვფიქრობთ ხოლმე რეკომენდაციების ფორმულირებისას, რადგან სამწუხაროდ გვიწევს გავიმეოროთ ის რეკომენდაციები, რაზეც ვსაუბრობდით 2013 წელს, 14 წელს, 15 წელს და წელსაც თავს ვერ ვარიდებთ იმისგან, რომ დავწეროთ ამ რეკომენდაციების შესახებ. განსაკუთრებით გვიჭირს ხოლმე ისეთ თემებს აუაროთ, არ გავამეოროთ რეკომენდაციები, როგორც არის LGBT პირთა უფლებრივი მდგომარეობა. ან და სისტემური ხარვეზები, რაც ქალთა უფლებრივ მდგომარეობაზე აისახება და ჩვენ სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილად ამას ვერ ვხედავთ. ამიტომ ჩვენი ანგარიშის ძირითადი მიგნებები ისევ და ისევ უკავშირდება ინტერსექციური მიდგომების ნაკლებობას სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა პოზიტიური მიგნებებიც გვაქვს, რა თქმა უნდა, და ეს აღნიშნული ანგარიში, მათგან უნდა გამოიყოს ოჯახში ძალადობის საკითხებზე გაზრდილი მიმართვიანობა და შემთხვევათა გამოვლენის მაღალი მაჩვენებელი, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია. შევეცდები, რომ ანგარიშის ქვეთავების მიხედვით წარმოგიგინოთ მოკლე ინფორმაცია, რა თქმა უნდა ყველა საკითხს ვერ შევეხები, თუმცა დეტალურად შესაძლებელია, რომ ანგარიში იხილოთ. პირველი მიმართულება ჩვენთვის არის ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ჩვენ შევისწავლეთ და გავაანალიზეთ აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე ყველა სამინისტროში ქალთა წარმომადგენლობის მაჩვენებელი. მინდა გითხრათ, რომ დასაქმებულთა შორის ხშირ შემთხვევაში ქალები ჭარბობენ კაც თანამშრომლებს, თუმცა როგორც კი ჩვენ გადავედით შემდეგ ეტაპზე და შევაფასეთ მათი წარმომადგენლობა გადაწყვეტილების მიმღებ მენეჯერულ პოზიციებზე, უკვე განსხვავებული სურათი მივიღეთ და იქ ვნახეთ, რომ პირიქით კაცები არიან წარმოდგენილი და ასევე უნდა გამოიყოს ის უწყებები, რომლებიც სტერეოტიპულად ისევ კაცურ პროფესიებად ასოცირდება, როგორც არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო, სადაც კვლავ დაბალია ქალთა წარმომადგენლობა. პრობლემას ქმნის ისიც, რომ სახელმწიფო სტრუქტურები არ უთმობენ დროს გენდერულად სეგრეგირებული მონაცემების შეგროვებას და ანალიზს. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენგან ინფორმაციის გამოთხოვის შემდეგ შეძლეს მათ კონკრეტულ ციფრებზე საუბარი და უფრო მეტიც ჩვენს თანამშრომლებს უწევდათ ამ მონაცემების დათვლა, რადგან ამგვარ სტატისტიკურ მონაცემებს ისინი არ აწარმოებენ. მეორე მიმართულება ეხება გენდერულ მეინსტრიმინგს უშუალოდ ყველა უწყებაში, რომ გარკვეული სტრუქტურული ერთეულის სახით ხდებოდეს ამ საკითხებზე მომუშავე ერთეული და არა ადამიანები, რომლებიც ძალიან ხშირად იცვლებიან, შესაბამისად ინსტიტუციური მეხსიერებაც მათთან ერთად იკარგება ხოლმე ამ უწყებების შესახებ. და საქართველოს პარლამენტის მიმართ, რა თქმა უნდა, კვლავ გვაქვს რეკომენდაცია, რომ კვოტირების მექანიზმთან დაკავშირებით, ხო, საქართველოს პარლამენტშიც ვიცით, რომ ამ ინიციატივას მხარდამჭერები ჰყავს და ვიმედოვნებთ, რომ წელს მაინც შევძლებთ კვოტირების მექანიზმზე აქტიურ ფაზაში გადასვლას. იგივე სიტუაცია ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზეც, რაც შეეხება ქალთა დასაქმებას, თუმცა საინტერესო მონაცემია ქალების ჩართულობა ადგილობრივი ინიციატივების განხორციელების პროცესში. და ჩვენ შევაფასეთ პროგრამების დაგეგმვის ეტაპზე გამართულ კრებებში თუ რამდენად მონაწილეობენ ქალები და ცხრილში თქვენ ხედავთ, რომ ორჯერ და მეტადაც კი აღემატება კაცების ჩართულობა სოფლის კრებებზე, სოფლისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და ამის მიზეზად ქალები რამდენიმე მიზეზს იშველიებენ. ერთი ისინი ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში საზოგადოება ცუდად აღიქვამს მათი მხრიდან აქტივობას, რადგან თუ ოჯახში მამაკაცი წევრი არის, ქალის, ასე ვთქვათ, გაკიცხვად მიიჩნევა ასე ვთქვათ, ქალს ცუდად უყურებენ ამ შემთხვევაში თუ ის აქტიურებს და მეორე, რომ სოფლის რწმუნებულები, გამგებლის წარმომადგენლები ხშირად არც უძახიან ქალებს ასეთ კრებებზე, ანუ მათ არც კი აქვთ ინფორმაცია, რომ ასეთი კრება ტარდებოდა, რომ მივიდნენ დაესწრონ და იაქტიურონ. ეს არის, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპები, თუმცა ამ სტერეოტიპებს ჩვენ ადგილობრივი ხელისუფლების დონეზეც აქტიურად ვხედავთ, რომ თუნდაც ის რომ მართვიან საჭიროდ ქალების მოწვევას ასეთ ღონისძიებებზე. რა თქმა უნდა, ჩვენი რეკომენდაციებიც ამ გამოვლენილ პრობლემებს უკავშირდება და მოვუწოდებთ ადგილობრივ თვითმმართველობებს, რომ მათ მიზნობრივ პროგრამებში ასახონ ქალთა რეალური საჭიროებები.
პროგრამების შეფასებისას ასევე ვნახეთ, რომ ძირითადი ღონისძიებები, რაც ადგილობრივ თვითმმართველობის დონეზე ხორციელდება, არის არასამთავრობო ორგანიზაციათა ინიციატივები და უბრალოდ ისინი მხარს უჭერენ ამ ღონისძიებებთან. საკუთრივ ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ თვითონ გეგმავს ან თვითონ ქმნის პროგრამას ქალთა უფლებრივ მდგომარეობაზე ან გენდერის საკითხებზე, ესეთი პრაქტიკა საკმაოდ მცირეა და ძალიან მცირეა პრინციპში არც მახსენდება შემთხვევა, როცა ესეთი ღონისძიებები დაიგეგმა. ქალთა ეკონომიკური მონაწილეობის მხრივ კვლავ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ჩვენი კანონმდებლობა კვლავ არ არის შესაბამისობაში არც საერთაშორისო სტანდარტებთან და არც იმ რეალურ საჭიროებებთან, რაც დღეს საქართველოში ჩვენ გაგვაჩნია. არაერთი წელია ჩვენ ვსაუბრობთ ორსულობის, მშობიარობისა და ბავშვისმოვლის გამო შვებულების წესის ცვლილებისა და სახელმწიფო გასაცემლის წესის ცვლილებასთან დაკავშირებით, რადგან დღეს მოქმედი რედაქციით კაცი იმ შემთხვევაშიც კი თუ ისარგებლებს შვებულებით, სახელმწიფოსგან ვერ მიიღებს გასაცემელს, რაც ქალისთვის არის თქვათ გარანტირებული, არის 1000 ლარის ოდენობით მოგეხსენებათ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამატებითი მოტივატორი იქნებოდა იმისთვის, რომ კაცები უფრო გააქტიურდნენ ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულებით სარგებლობისას. პრობლემას წარმოადგენს ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ მარტო ხელმშობლის სტატუსი განისაზღვრა კანონმდებლობის დონეზე, რეალურად სოციალური გასაცემელი ან და სოციალური პროგრამები ამ მიმართულებით საერთოდ არ დაწყებულა და უკიდურესად მძიმეა ამ ადამიანების ვითარება, განსაკუთრებით დასაქმების სფეროში, როდესაც მათ არ აქვთ არანაირი ხელშემწყობი გარანტია კანონმდებლობის მხრიდან. იგივე ეხება მრავალშვილიან მშობლებს და მოგეხსენებათ, რომ ამ მიმართულებით საერთოდ სტატუსიც არ გვაქვს თუ ვინ ითვლება მრავალშვილიან მშობლად და მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობების ასე ვთქვათ კეთილნებაზეა დამოკიდებული თუ რა პროგრამებს განსაზღვრავენ ისინი ასეთი ადამიანებისთვის, განსხვავდება ასეთი პროგრამები რეგიონების მიხედვით და რა თქმა უნდა უფრო კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო ერთიანი მიდგომა. რეკომენდაციაც შესაბამისია, რომ პირველ რიგში დაიწყოს ისევ შრომითი კანონმდებლობის დახვეწა და მორგება საერთაშორისო სტანდარტებთან და იმ საჭიროებებთან, რაც გვაქვს აქვეა საუბარი შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციის დედობის დაცვის შესახებ რატიფიცირებასთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული დეკრეტული შვებულებების დარეგულირებაზე და მარტოხელად მრავალშვილიანი მშობლებთან მიმართებით, ასევე იმ სოციალური გარანტიების შექმნაზე, რაც ასე რიგად გვაკლია დღეს საქართველოში. ქალები მშვიდობა და უსაფრთხოებაც არის ჩვენი ანგარიშის ძირითადი მიმართულება და აქაც მიუხედავად იმისა, რომ სამოქმედო გეგმა არის მიღებული ამ საკითხებზე, აქაც მთავარ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ სამინისტროებს, აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს არ აქვთ კონკრეტული ხედვა ხშირ შემთხვევაში და გეგმა, თუ როგორ უნდა განახორციელონ სამოქმედო გეგმაში გათვალისწინებული აქტივობები. ჩვენი შეფასებით ერთადერთი უწყება, რომელმაც მეტნაკლებად თითქმის ყველა აქტივობა განახორციელა არის საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, ხოლო დანარჩენი უწყებების მხრიდან ანგარიშგებისას ხდება მათი ყოველდღიური საქმიანობის წარმოადგენა, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა ვერ პასუხობს იმ საჭიროებებს, რაც სამოქმედო გეგმით არის გაწერილი. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უწყებებმა უნდა უზრუნველყონ აღებული ვალდებულებების ინტეგრირება თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობაში. აქვეც ხილზე ხედავთ დევნილთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციას, მოგეხსენებათ, რომ დევნილთა სამინისტრომ დაიწყო უკვე გენდერული მეინსტრიმინგისკენ გადადგა ნაბიჯები და შექმნა სამოქმედო გეგმაც სტრატეგიას დაამტკიცა და მათ მიერ განხორციელებული პროგრამებიც რამდენადმე თვალსაჩინოა ამ მიმართულებით. ეთყობა სახალხო დამცველი როა ყოფილა. კი, ბატონო ჩამეუბნება, რომ ეთყობა, რომ ყოფილი სახალხო დამცველია ამჟამად დევნილთა მინისტრი და ნამდვილად ესეა, მათი ხედვა ყოველთვის გამოირჩევა ამ საკითხებზე. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, თუმცა ერთ-ერთ მნიშვნელოვანზე მინდა გავამახვილო ყურადღება, კვლავ აქტუალურ პრობლემას წარმოადგენს ფსიქოსოციალური საჭიროებების დაკმაყოფილება კონფლიქტით დაზარალებულ რეგიონებში, კონფლიქტით დაზარალებული პირებისთვის. წინა სამოქმედო გეგმაც ითვალისწინებდა და მოქმედი სამოქმედო გეგმაც ითვალისწინებდა ამ აქტივობას, თუმცა სამწუხაროდ ამ მიმართულებით არანაირი ნაბიჯები არ გადადგმულა და სწორედ ამიტომ პრეზენტაციის დროსაც ვამახვილებთ ყურადღებას. რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობა და უფლებები არის ჩვენი ანგარიშის მიმართულება უკვე მეორე წელია. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი საქმიანობა ამ მიმართულებით გავააქტიუროთ და მთავარი მიგნება ისევ და ისევ უკავშირდება საზოგადოების ცნობიერებას
და დამოკიდებულებას რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობისა და უფლებების მიმართულებით. განსაკუთრებით კრიტიკულია, რაც ჩვენი რესურსით და ძალებით შევაფასეთ, ახალგაზრდების ცნობიერების დონე, რაც მეტწილად განაპირობებს შემდგომ უკვე ადრეულ ქორწინებებს, ბავშვთა ქორწინებებს და ხშირ შემთხვევაში ეს სწორედ დაკავშირებულია ამ ინფორმაციის ნაკლებობასთან. ის რომ საქართველოში ოჯახის დაგეგმვის სერვისები არ არსებობს რეალურად და ხშირ შემთხვევაში აბორტი კვლავ განხილულია როგორც ოჯახის დაგეგმვის ერთ-ერთი მეთოდი, ეს კვლავ პრობლემას წარმოადგენს და რეალურად განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალებისთვის არ არის მისაწვდომი სერვისები, რაც ქვეყანაში არსებობს ამ მიმართულებით და ცხრილზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დინამიკა, ასე ვთქვათ, რეგისტრირებული აბორტების. და ასევე პრობლემას წარმოადგენს გენდერული ნიშნით სქესის სელექცია, რაც ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით ნომერ პირველი გამოწვევა, იმიტომ რომ კონკრეტულ ასე ვთქვათ ღონისძიებებს მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს გაცხადებული აქვს ნება, რომ ებრძოლოს ამ ფაქტებს, სამწუხაროდ ჩვენ კონკრეტულ შედეგებში ამას ვერ ვხედავთ. რეკომენდაციებიც, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს მიემართება, ასევე მნიშვნელოვანი აქცენტი გვაქვს განათლების და მეცნიერების სამინისტროზე, რადგან მათ უნდა უზრუნველყონ, რომ სკოლებში მოხდეს რეპროდუქციული და სქესობრივი ჯანმრთელობის შესახებ სწავლება. და ამის შესახებ გვაქვს პოზიტიური ინფორმაცია, რომ საქართველოს პარლამენტმა გაიზიარა სახალხო დამცველის ეს რეკომენდაცია და ასახა თავის დადგენილებაში. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობა კვლავ რჩება მნიშვნელოვან გამოწვევად, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ გენდერულ თანასწორობაზე და სახალხო დამცველი შეეცადა, რომ ყველა უწყების ხელთ არსებული სტატისტიკური მონაცემები შეგვეგროვებინა და გაგვიანალიზებინა. პირველი პრობლემა ისევ და ისევ არის ის, რომ თუ თქვენ დაინტერესდებით, თუ სად არის ერთიანი მონაცემი ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ანგარიში, რასაც რა თქმა უნდა ვერ ექნება პრეტენზია, რომ არის სრულყოფილი, იმიტომ რომ ჩვენ არ მუშაობთ სტატისტიკის დამუშავებაზე და ანალიზზე, ჩვენ უფრო მეტად სხვა ტიპის სამუშაოს ვასრულებთ, მაგრამ გვიწევს, რადგან ესეთი მონაცემები ის კი არა, რომ ერთიანი არ არსებობს, ხშირ შემთხვევაში თავად უწყებებსაც კი არ აქვთ. ხშირია და როდესაც ცდომილება, მაგალითად, პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებს შორის და მე ჩვენ გვიწევს ჩაძიება, რომ ეს ერთი ციფრი რატოა განსხვავებული შეცდომა ხო არ მოხდა თუ ჩვენ გვეშლება რამე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ განსხვავებით 2015 წლისგან ჩვენ აღარ მოგვეწოდა უფრო დეტალური ინფორმაცია. ანუ 2015 წელს მოგვეწოდა დეტალური ინფორმაცია რიგ საკითხებზე ძალადობის მიმართულებით, 16 წელს ასეთი ინფორმაცია არ მოგვეწოდა. რაც რა თქმა უნდა ქმნის დაბრკოლებას და ჩვენი ანგარიში არ არის მხოლოდ იმისთვის, რომ საქართველოს პარლამენტს გაუზიაროთ, ეს არის ხოლმე კარგი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი არასამთავრობო ორგანიზაციების თუ თემაზე მომუშავე ადამიანებისთვის. რაც რა თქმა უნდა გვიჩენს გაცდას და ცხრილშიც ხედავთ თქვენ, რომ არის რეგიონები, სადაც ძალიან დაბალია, საიდანაც ძალიან დაბალია მიმართვიანობა. და ეს სტატისტიკის პრობლემაც ჩვენ გვიჩენს განცდას, რომ უწყებების მიერ დაგეგმილი ღონისძიებები არ არის მორგებული საჭიროებათა შეფასებაზე. ანუ ისინი სტატისტიკას არ იყენებენ იმისთვის, რომ თავიანთი აქტივობები შესაბამისად დაგეგმონ და მოარგონ საჭიროებებს. გამოვლენის მაჩვენებელი, როგორც გითხარით, გაიზარდა საკმაოდ ოჯახში ძალადობის, თუმცა ამან დამატებით გააჩინა იმის საჭიროება, რომ რეალურად რამდენად ეფექტიანია რეაგირება, როდესაც რისკების შეფასების მეთოდოლოგია შინაგან საქმეთა სამინისტროს ანუ პოლიციელს არ აქვს ეს დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, რამდენად ხდება ყველა გამოცემული ორდერის შემდეგ შემთხვევათა მონიტორინგი და ოჯახებთან ურთიერთობა ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, მაშინ როდესაც ჩვენ ვიგებთ რამდენიმე შემთხვევის შესახებ, როდესაც პოლიცია საქმის კურსში იყო, თუმცა მაინც ფატალური შედეგით დასრულდა ეს შემთხვევა და ადგილი ჰქონდა ფემიციდის ფაქტებს, ანუ ქალთა მკვლელობას გენდერული ნიშნით. და გადავედით ფემიციდის ნაწილზე, სადაც ასევე პრობლემას წარმოადგენს ისიც ხშირ შემთხვევაში, რომ არ ხდება რისკების სწორი შეფასება და ანალიზი და ხშირ შემთხვევაში სპონტანურია რეაგირება ამა თუ იმ გამოძახებაზე და პოლიციის ჩართულობა და არ მოიცავს სიღრმისეულ ანალიზს და ოჯახთან მუშაობას. მათ შორის სოციალური მუშაკების, რაც ისევ გამოწვევად რჩება. სახალხო დამცველმა უკვე ისაუბრა იმაზე, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ სპეციალური მომხსენებლის დუბრავკა სიმონოვიჩის რეკომენდაცია შევასრულოთ
რომელიც მთავრობას მიემართებოდა, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მანდატის ფარგლებში შეგვიძლია რომ ეს ვითავოთ და გავაკეთოთ ფემინციდის შემთხვევათა დეტალური ანალიზი. ჩვენი შეფასებისას დავეყრდნობით როგორც სამართალდამცავთა მონაცემებს, ასევე სასამართლო შემთხვევათა ანალიზს მოვახდენთ, რადგან ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ხოლმე განცდა, რომ ნამდვილად 21 ქალი მოკლეს 2016 წელს თუ იყო უფრო მეტი. მაგალითად წელს ვითვლიდით და ჩვენი მონაცემებით 14 იყო, შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 13 და გვინდა რომ ყველა შემთხვევა შევაფასოთ იმისთვის რომ ვნახოთ რომ იქნებ იყო რაღაც შემთხვევები, როცა უბრალოდ მოტივი არ იქნა იდენტიფიცირებული, ან სათანადო ყურადღება არ მიექცა მოტივის იდენტიფიცირებას. და რა თქმა უნდა ჩვენი რეკომენდაციები ძალადობის მიმართულებით შეეხება რისკების შეფასების მეთოდოლოგიის არსებობის მნიშვნელობას, სპეციალიზირებული სტრუქტურული ერთეულის არსებობის მნიშვნელობას შინაგან საქმეთა სამინისტროში და ეს ზოგადად განზოგადებულია გენდერული ნიშნით მოტივირებულ დანაშაულებთან მიმართებით, სტატისტიკის ანალიზს და შესაბამისად მათი აქტიობების ამაზე დაყრდნობას, სოციალურ მუშაკთა როლის გაძლიერებას და სხვადასხვა სფეროს და მიმართულებას ფარავს აღარ ჩაუყმავდები, რადგან დროშით შეზღუდულები ვართ. ადრეულ ასაკში და ბავშვთა ქორწინება, აქაც ჩვენ ვცდილობთ, რომ გარკვეული სტატისტიკური მონაცემები წარმოვადგინოთ. რეგისტრირების მაჩვენებელი შემცირდა, რაც ლოგიკური იყო კანონში განხორციელებული ცვლილების პარალელურად, თუმცა ძალიან მცირედ შემცირდა დაბადების მომენტში, ბავშვის დაბადების მომენტში არასრულწლოვან მშობელთა რიცხვი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შედეგი კანონის ცვლილების შემდეგ ძალიან ახლო პერიოდში მოხდა, შესაბამისად ეს რიცხვი მეტად ვერ შემცირდებოდა. თუმცა გვაქვს მოლოდინი, რომ 2017 წელს უფრო მცირე იქნება რიცხვი იმ ადამიანების, რომლებსაც ბავშვი ყავდათ, როდესაც იყვნენ არასრულწლოვნები. მაგრამ გაიზარდა ნიშნობების პრაქტიკა, დისკრიმინაციული პრაქტიკა, რაც არის ნიშნობები და ამ შემთხვევაში თუ არ ხდება თანაცხოვრება, მაინც უტოვებს ნიშნობა შესაძლებლობას ეგრეთ წოდებული საქმროს ოჯახს, რომ გარკვეული აკრძალვები და შეზღუდვები გოგონას დაუწესონ. მაგალითად, გადაწყვიტონ იაროს თუ არა გოგონამ სკოლაში, ან სახლიდან როგორ გავიდეს და ასე ვთქვათ, ერთგვარი კონტროლის მექანიზმებს ის თავის თავში მოიცავს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაშიც სამართალდამცავი უწყების და სოციალური სამსახურის მიერ ნაკლებად ექცევა ყურადღება ასეთ შემთხვევებს, როგორიც არის ნიშნობები და უფრო მეტიც ჩვენ როდესაც რეაგირებთ მომხდარ შემთხვევაზე, ანუ ადრეულ ასაკში ქორწინების ფაქტზე და თუნდაც დანაშაული იყოს სახეზე, სოციალურ მუშაკს უჭირს გადაწყვეტილების მიღება, რომ ბავშვი გამოიყვანოს ოჯახიდან, ან ბავშვი გადაიყვანოს სახელმწიფო ზრუნვაში, ან არ ვიცი, სხვა ღონისძიებას მიმართოს. სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს ქორწინების იძულების აკრძალვას. თუმცა კრიტიკულად მცირეა იმ შემთხვევების რიცხვი, როდესაც გამოძიება ასეთ ფაქტებზე დაიწყო. მაშინ, როდესაც უფრო მეტი შემთხვევაც გვაქვს ჩვენც კი, როცა არის ეჭვი, რომ ადგილი ჰქონდა ქორწინების იძულებას, ან ბავშვის ინტერესების უგულებელყოფას. არ არის არც ერთი შემთხვევა, როდესაც მშობლის პასუხისმგებლობის საკითხი დადგა უგულებელყოფის გამო. და ეს ასე ვთქვათ სისტემური ხარვეზები და პრობლემები არის განხილული ჩვენს ანგარიში. თუმცა მისასალმებელია ისიც, რომ სისხლის სამართლის დანაშაულზე რეაგირების მაჩვენებელი გაზრდილია. თუმცა რა შედეგით მთავრდება, ეგეც მნიშვნელოვანია. მაგალითად, რეგიონებში გვეუბნებიან ხოლმე, რომ ხშირად გირაოს სანაცვლოდ ხდება ასე ვთქვათ, გათავისუფლება კაცის, ახალგაზრდა ბიჭის და ეს აღიქმება სოფლის მაცხოვრებლების მხრიდან როგორც ჯარიმა. და ისინი ფიქრობენ, ერთ-ერთ შეხვედრაზე მაგალითად გვითხრეს, რომ იცი რა, მე მიღირს, რომ 13 წლის გოგო მყავდეს ცოლად და გადავიხდი ჯარიმას, მაქვს ფული, რომ 5000 ლარი გადავიხადო, ხო? ან ჩვენც აი სწორედ ამისკენ მოუწოდებთ პროკურატურასაც, რომ გარკვეული სიფრთხილე გამოიჩინონ, როცა რაღაც ღონისძიებას განსაზღვრავენ, რომ ეს არ იყოს პირიქით წამახალისებელი რაღაც სტიმულის მიმცემი, რომ ვისაც აქვს ფული და უნდა რომ ყავდეს 13 წლის გოგონა, ესეც მოიქცეს და ასე ვთქვათ, ერთგვარად სახელმწიფოსგან იყიდოს მან გოგონა. ასე ვთქვათ, ბოლო მიმართულება გენდერული თანასწორობის მიმართულებით, რაც ჩვენს ანგარიშში სხვა თემებიც არის, უბრალოდ პრეზენტაციისას მხოლოდ ამათ შევეხები, არის ლგბტ პირთა უფლებრივი მდგომარეობა და აქაც ჩვენ საუბრობთ, რომ სახელმწიფოს ხედვა და რეალურად ქმედებები არის ხშირ შემთხვევაში საჭიროებებზე მორგებული საერთოდ არ არის, ან და არ ხდება იმ არსებული რეკომენდაციების გაზიარება და ამის ნათელი მაგალითია ისიც, რომ საპარლამენტო განხილვების შედეგად, ანუ ეს ჩვენი ანგარიში უკვე
უკვე განიხილა საქართველოს პარლამენტმა, არც ერთი რეკომენდაცია LGBTI პირთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ არ აისახა საქართველოს პარლამენტის დადგენილებაში. და სწორედ ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ ფრაგმენტულია და ხშირ შემთხვევაში არ არის არანაირად ასე ვთქვათ, სიღრმისეული ის აქტივობები, რასაც სახელმწიფო ამ ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ მიმართავს. ეს რომ არ არის პოლიტიკის ნაწილი, ეს კიდევ ცალკე თემაა. ჩვენ საუბრობთ ტრანსგენდერი ადამიანებისთვის არსებულ დაბრკოლებაზე, რაც გენდერის სამართლებრივ აღიარებას უკავშირდება, ჯერ კიდევ ვერ მივაღწიეთ კონსენსუსს, რომ გაზიარებული იყოს საერთაშორისო პრაქტიკა და მხოლოდ ოპერაციული ჩარევა არ იყოს აუცილებელი პირობა იმის, რომ ადამიანებმა შეძლონ თავიანთი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაციის მოწესრიგება. რაც რა თქმა უნდა თავისხრივ ურთიერთგადამკვეთია დასაქმებასთან, განათლებასთან და ამ ადამიანების რეალიზაციასთან. გაზრდილი ძალადობრივი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებები და ფონი, ჰომოფობიური, ტრანსფობიური ფონი, ესეც არის ჩვენი ანგარიშის ნაწილი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პრობლემა არ დაიძლევა, სანამ ეს არ გახდება ფორმალური თუ არაფორმალური განათლების ნაწილი. ან როდესაც ჩვენ საუბრობთ ჰომოფობიასა თუ ტრანსფობიაზე, ჩვენ საუბრობთ საზოგადოების დამოკიდებულებაზე და თუ ნაბიჯებს არ გადავდგავთ იმისთვის, რომ ეს დამოკიდებულება შეიცვალოს, რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე გვექნება უფრო მეტი შემთხვევა. ანგარიში ასევე საუბარია პოლიციის დამოკიდებულებაზე, რადგან სახალხო დამცველის აპარატში საკმაოდ ბევრი შეტყობინებაა, სადაც ადამიანები საუბრობენ პოლიციის მხრიდან ნეგატიურ დამოკიდებულებაზე, რეაგირების დაგვიანებაზე და ისინი ხშირად მიუთითებენ, რომ მხოლოდ მაშინ მოხდა რეაგირება, როცა სახალხო დამცველის ცხელხაზზე დარეკეს ან სახალხო დამცველის წარმომადგენელი მივიდა ადგილზე. ასევე ერთი საინტერესო საკითხი გვაქვს განხილული, რაც რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მტკიცებით ფორმაში არ გვაქვს წარმოდგენილი, თუმცა საინტერესოა დისკუსია ამ თემაზე და ეს უკავშირდება ადმინისტრაციული წესით დაკავებების საკითხს. ჩვენი შესწავლილი საქმეების უმრავლესობიდან სასამართლო განხილვის ეტაპზე ეს ადამიანები თავისუფლდებოდნენ და ადგენდა სასამართლო, რომ მათი მხრიდან ადმინისტრაციულ გადაცნომას ადგილი არ ქონია, მაშინ როდესაც სწორედ ამ საფუძვლით იყვნენ ისინი დაკავებული პოლიციის მხრიდან. რაც რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ პოლიცია სჭირდება უნარჩვევების გაძლიერება, თუნდაც ადმინისტრაციული სამართალდარღვევის სწორი იდენტიფიცირებისთვის, რომ მე შედეგად არ მივიღოთ ის, რომ ადამიანებმა დროებითი მოთავსების იზოლატორში გაატარონ ერთი ღამე და შემდეგ უკვე სასამართლო განხილვის ეტაპზე გათავისუფლდნენ. ჩვენი რეკომენდაციებით ძირითადად ამ საკითხებთან მიმართებით არის, აღარ შევჩერდები და დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დისკუსიის ეტაპზე გიპასუხეთ. დიდი მადლობა. შენ გადავიდეთ დისკუსიამდე, კიდევ ერთი პრეზენტაცია გვაქვს და მინდა ანა ილურიძეს ვთხოვო სახალხო დამცველის აპარატის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროს წარმოადგენოს ანგარიში, რომელიც ეხება ოჯახში ძალადობისგან დამცავი მექანიზმების მონიტორინგს. ეს არის სპეციალური ანგარიში ჩვენს პირველ მზადებას. ძალიან დიდი მადლობა ყველას მოგზაურობისთვის და დაინტერესებისთვის. ბატონმა უჩამდა ეკამ უკვე ისაუბრეს იმ თემებზე, სადაც მე ახალ ვისაუბრებ, თუმცა ცოტა იმისია მაქვს, იმიტომ რომ უნდა ვისაუბრო იმ ანგარიშებზე, რომელსაც ნაბეჭდი ვერსიაც დღეს ვერ მოგაწოდეთ, თუმცა უახლოეს მომავალში ამ ანგარიშების ონლაინ და ბეჭდურ ვერსიებს სახალხო დამცველის აპარატი გაავრცელებს. ვეცდები დეტალურად ვისაუბრო, თუმცა კითხვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უფრო დეტალურ პასუხს გაგცემთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც დაგაინტერესებთ. პირველად, ოჯახში ძალადობისგან დამცავ მექანიზმების სპეციალურ ანგარიშს მიმოვიხილავ. ეს ანგარიში შეეხება დამცავი და შემაკავებელი ორდერების ანალიზს და მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მოხდა სტატისტიკური მონაცემების შეგროვება და მისი ანალიზი. ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება და მას ეს სხვადასხვა საერთაშორისო ხელშეკრულებით აქვს დავალდებულებული, თუმცა როგორც აღნიშნე, აქამდე მსგავსი რამ სახელმწიფოს არ განუხორციელებია. არადა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შემაკავებელი და დამცავი ორდერების შედეგად მიღებული ინფორმაცია ძალიან საინტერესო შედეგებს გვაძლევს მსხვერპლთა დაცვის ღონისძიებების ეფექტიანობის შესახებ. სწორედ ეს იყო ჩვენი კვლევის მიზანი. მეთოდოლოგიას რაც შეეხება, გამოვითხოვეთ 2015 წელს გამოცემული შემაკავებელი და დამცავი ორდერები და შესაბამისი სასამართლოს გადაწყვეტილებები საქართველოს საერთო და
მაგისტრატის სასამართლოებიდან სულ 2871 სასამართლოს გადაწყვეტილება იქნა გაანალიზებული გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ. აქედან 2554 იყო შემაკავებელი ორდერის გამოცემის თაობაზე, როგორც ხედავთ უმეტესობა, დანარჩენი იყო დამცავი ორდერის დამტკიცების თაობაზე და დამცავი ორდერის დამტკიცებაზე უარის თქმის შესახებ. მეთოდოლოგიური თავისებურება, რადგან ყურადღება მინდა გავამახვილო, არის ის, რომ სასამართლოებიდან მოწოდებულ შემაკავებელ ორდერებში ხშირად იმდენად მწირი ინფორმაცია იყო მოცემული ინდივიდუალურ საქმეებზე, რომ ძალიან რთული იყო ამ შემთხვევების ანალიზი. ძირითად მიგნებებს რაც შეეხება კვლევის, ეს იმეორებს იმას, რაც უკვე ვთქვი, რომ სასამართლო გადაწყვეტილებები არ იყო ინფორმატიული ოჯახში ძალადობის შემთხვევების შესახებ. სამართალდამცავი სტრუქტურების მიერ წარმოდგენილი ორდერები, შემაკავებელი და დამცავი ორდერების ფორმები არ იყო სრულყოფილად შევსებული. აქ ორი პრობლემა, ერთი თვითონ ეს ფორმები არ არის სათანადოდ დახვეწილი და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში და მეორე მხრივ, რაც არის, ისიც კი არ არის ხოლმე სრულად შევსებული და აკლია ხშირად ინფორმაცია. ორდერებში და გადაწყვეტილების ასლებში არ იყო მითითებული ძალადობის სისტემატურობა და განგრძობითობა და სახალხო დამცველი არაერთ ანგარიში უთითებს, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მონაცემი, რასაც ყურადღება უნდა მიექცეს ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საქმეების ანალიზისას და შესაბამისი დამცავი მექანიზმების გამოყენებისას. და ასევე ორდერებში მოცემული ინფორმაცია და სასამართლოს გადაწყვეტილებებში ასახული ინფორმაცია არ ემთხვეოდა, ხშირად ეწინააღმდეგებოდა ერთმანეთს, ეს უკვე აღარ გვიყვარს, სხვადასხვა წყებიდან გამოთხოვილი ინფორმაცია ხშირად სხვადასხვა მონაცემებს იძლევა ჩვენი აპარატისთვის. შემდეგი პირველი თავი, რომელსაც ეს ანგარიში ეხება, არის არასრულწლოვანთა მიმართ დამცავი ღონისძიებების გამოყენება. 2015 წელს დამცავი და შემაკავებელი ორდერების ანალიზიდან დგინდება, რომ ბავშვთა ძალადობისგან დაცვის პროცესი მეტწილად ხარვეზებით მიმდინარეობდა. ეს მაგალითად გამოიხატება იმაშიც, რომ თუ ოჯახში ძალადობის ფაქტი ლახავს სხვა წევრთა ინტერესებს და ძალიან დიდი რისკი არსებობს, თუ ოჯახში არასრულწლოვანი იმყოფება, რომ არასრულწლოვანი არის ძალადობის რისკის ქვეშ, შერიგების შემთხვევაში სააპელაციო სასამართლო ხშირად მსჯელობს მხარეების შერიგების და მორიგების საფუძველზე შემაკავებელი ან დამცავი ორდერის ვადის შემცირების ან გაუქმების თაობაზე, თუმცა მხედველობაში არ იღებს იმ არასრულწლოვნის ინტერესებს, რომელიც ოჯახშია და ჩვენ სასამართლო გადაწყვეტილებებში ვერ ვხედავთ არასრულწლოვანთა ინტერესის გათვალისწინებას, ისინი თითქმის გაუჩინარებულები არიან ამ გადაწყვეტილებებიდან. ამას ამტკიცებს ოჯახში ძალადობის არასრულწლოვან მსხვერპლთა პრობლემაზე დაბალი რეაგირებაც 2015 წელს სულ 87 შემაკავებელი ორდერი იყო გამოცემული არასრულწლოვან მსხვერპლთა დასაცავად 2536 შემაკავებელი ორდერიდან, რაც არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. ჩვენი რეკომენდაციებით შესაბამისად საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსკენ არის მიმართული და შეეხება იმას, რომ ბავშვთა მიმართ ძალადობის ფაქტების იდენტიფიცირება და რეაგირების მაჩვენებელი გაუმჯობესდეს და დაიგეგმოს შესაბამისი ღონისძიებები, რომელიც ამ მონაცემის გაუმჯობესებისკენ იქნება მიმართული და ასევე სასამართლომ გაამახვილოს ყურადღება ბავშვთა ძალადობის ფაქტების გამოვლენისას არსებულ ფაქტებზე. შემაკავებელი და დამცავი ორდერების ანალიზი უკვე თვითონ არის ეს ძირითადი ანალიზის სხეული, რომელიც ჩვენს ანგარიში იქნება წარმოდგენილი. პირველი რაც თვალში გვხვდება არის გამოცემის დაბალი მაჩვენებელი რეგიონებში და ეს ჩვენს ანგარიში უკვე იყო წარმოდგენილი. დაბალი მიმართვიანობის შესაძლო გამომწვევ მიზეზებად, რა თქმა უნდა, მოსახლეობის არათანაბარი განაწილება შეიძლება იყოს, თუმცა ვერ უარყოფთ იმას, რომ სოფლად მცხოვრებ მოსახლეობაში ცნობიერების ძალიან დაბალი დონე არის დამცავ მექანიზმებთან დაკავშირებით. ასევე შესაძლოა ეს იყოს უნდობლობა სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ და ასევე სამართალდამცავი ორგანოების რეაგირების დაბალი ხარისხი. დამცავ ორდერებთან შესახებ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან დაბალი არის გამოცემული დამცავი ორდერების რაოდენობა.
ამის ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ დამცავი ორდერი არის დაცვის გრძელვადიანი მექანიზმი. ერთი სავარაუდო მიზეზი იმისა, თუ რატომ არ გამოიყენება დამცავი ორდერი როგორც დაცვის მექანიზმი, შეიძლება იყოს ინფორმაციის არარსებობა და ასევე ის, რომ მსხვერპლებს უჭირთ მოძალადისგან საბოლოოდ თავის დაღწევა და ამიტომ ხანგრძლივ და გრძელვადიან დაცვის ღონისძიებებს ისინი ნაკლებად მიმართავენ. შესაბამისად, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სასამართლოს მიმართ გვაქვს რეკომენდაციები, რათა გაუმჯობესდეს შემაკავებელი და დამცავი ორდერების გამოცემისას სათანადო ინფორმაციის მიწოდება მსხვერპლებისთვის, რათა თავიდან იქნეს აცილებული მოკლევადიანი ორდერების დამტკიცება. 2015 წლის გადაწყვეტილებების ანალიზისას ჯერ კიდევ ხვდებით ისეთ ვადით გამოცემულ ორდერებს, როგორც არის 1, 3, 5 დღე, რაც სავარაუდოდ მსხვერპლთა დაცვისკენ არ უნდა იყოს მიმართული და ასევე იმ რეგიონებში, სადაც ოჯახში ძალადობის ფაქტების შეტყობინების პრაქტიკა ძალიან დაბალია, მოხდეს ესეთი არის მაგალითად მცხეთა-მთიანეთი, რაჭა, ლეჩხუმი და ასე შემდეგ, გურიაში ძალიან დაბალია გამოცემული შემაკავებელი ორდერების რაოდენობა, მოხდეს სპეციალური ღონისძიებების დაგეგმვა. შემდეგი მონაცემი, რაც გაანალიზდა გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ, იყო შემაკავებელ და დამცავ ორდერებში მონაცემებიდან ამოსული სქესიდან ათასაური კავშირი. ჩვენ ყოველთვის ჩვენს რეკომენდაციებში ვთხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროსაც, რომ გაანალიზონ მათ მიერ გამოცემული ორდერები აი ამ მონაცემების მიხედვით, თუმცა მსგავსი რამ არც 2016 წელს არ მომხდარა, ხოლო 2015 წელს მიღებული მაჩვენებლებიდან ყველაზე დიდი მოძალადეს ყველაზე დიდ რაოდენობას ყოფილი ქმრები შეადგენდნენ. მსხვერპლთა უმეტესობა არის ქალი და მოძალადეთა უმეტესობა არის კაცი. რეკომენდაცია მიმართული არის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სასამართლოს მიერ, რათა პირველ რიგში და ეს განმეორებითი რეკომენდაციაა, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრის 112-ის მიერ მოგროვებული მონაცემების დამუშავება და გაანალიზება, რათა გამოიკვეთოს თუ რა მიზეზებით არის ოჯახის ძალადობის ფაქტებზე და კონფლიქტებზე შეტყობინებებისა და რეაგირების მაჩვენებლებს შორის ამხელა განსხვავება. და ეს არ არის პირველი რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ ამ კუთხით გავცემთ. რაც შეეხება მსხვერპლთა და მოძალადეთა ასაკობრივ განაწილებას სქესის მიხედვით, კლასიკურად 25-დან 54 წლამდე ქალები არიან ყველაზე დიდი რისკის ქვეშ ძალადობისას და ამავე ჯგუფში მამაკაცები არიან მოძალადეები, თუმცა ასევე მამაკაცები არიან ძალადობის მსხვერპლები უკვე, როდესაც ისინი ხანდაზმულ ასაკს მიაღწევენ და მე მინდა ხაზი გავუსვა საქართველოს ჩვენს სახალხო დამცველის ოფისში შემოსული განცხადებებში გაზრდილ მაჩვენებელს ხანდაზმულთა მიმართ ძალადობის კუთხით. ეს ერთის მხრივ კარგია, რომ მომართვიანობა და იდენტიფიცირება ხდება საქმეების, თუმცა ის დამცავი ღონისძიებები, თუნდაც სოციალური სააგენტოს ჩართულობა, რომელიც სპეციალურად იქნებოდა ხანდაზმულთა მიმართ ძალადობისკენ დაცვისკენ მიმართული, არის არაეფექტური და არ არის ესეთი სპეციალური ღონისძიებები ძალიან ფართოდ დანერგილი. შესაბამისად, რეკომენდაცია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სასამართლოს ისევ შეეხება იმას, რომ ყველა ძალადობის მსხვერპლს სახელმწიფომ შესთავაზოს პროაქტიურად დახმარება და სამართლებრივი დაცვის სერვისები, მიუხედავად იმისა, ითხოვენ თუ არა მას და ასევე დაიხვეწოს ოჯახში ძალადობის ფაქტებზე გადაწყვეტილების მიღების დროს ძალადობის ფორმების სწორი იდენტიფიცირების პრაქტიკა. რადგან ხშირად ხვდებით, რომ ძალადობის ფორმის შესახებ არ არის მითითებული შემაკავებელ ორდერში, საერთოდ არ არის ამაზე საუბარი, რაც ძალიან პრობლემატურია შემდგომი ღონისძიებების დაგეგმვის დროს. რაც შეეხება ორდერების დამტკიცების ვადებს, ყველაზე ხშირად ერთი თვით მტკიცდებოდა, ამაზე უკვე ვისაუბრეთ და დიდხანს არ შევჩერდები. 5, 3 და 1 დღით გამოცემული შემაკავებელი ორდერებიც გვხვდება და ეს მიგვაჩნია პრობლემურად, რადგან არ ვთვლით, რომ ამგვარი ორდერები შესაძლოა მსხვერპლთა დაცვისკენ იყოს მიმართული და ის უბრალოდ გარკვეულ სიტუაციაში სიტუაციის განმუხტვას ემსახურება პოლიციის მხრიდან.
ოჯახში ძალადობის მექანიზმების ანალიზისას ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გაგვეანალიზებინა ძალადობის ფორმები. მნიშვნელოვანია ითქვას, რომ კვლევისას წარმოდგენილ სასამართლო გადაწყვეტილებებსა და ორდერებში ცალკეული ძალადობის ფორმა ძალიან იშვიათად იყო მითითებული და ყოველთვის 3 ან 2 ძალადობის ფორმა იყო ხოლმე მითითებული. ყველაზე თუმცა მაინც გამოვიტანეთ მონაცემები, რათა თვალსაჩინო ყოფილიყო. ყველაზე ხშირად ფსიქოლოგიური ძალადობა ფიქსირდება, შემდეგ ფსიქოლოგიური ძალადობა, რომელიც დაწყვილებულია ფიზიკურ ძალადობასთან და შემდეგ ამას მოსდევს ფიზიკური ძალადობა. 2016 წლის ანგარიშის მომზადების პერიოდში, როდესაც ჩვენ გამოვითხოვეთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროდან ის თუ რომელი ძალადობის ფორმები იყო პრევალენტური, მათ მიერ გამოცემული შემაკავებელი და დამცავი ორდერებისგან, მათ გვიპასუხეს, რომ ისინი არ ახდენდნენ შემაკავებელი და დამცავი ორდერების ანალიზს ძალადობის ფორმების მიხედვით, შესაბამისად, ჩვენი რეკომენდაციაც სწორედ აი ამას შეეხება, რომ მოხდეს ძალადობის ფორმების გამიჯვნა. გადავალ ოჯახში ძალადობის და ტრაფიკინგის მსხვერპლთა მომსახურების დაწესებულებების თავშესაფრების მონიტორინგის ანგარიშზე, რომელიც საქართველოს სახალხო დამცველმა 2016 წლის ზაფხულში განახორციელა. კვლევის მიზანი იყო შეგვეფასებინა თავშესაფრებში არსებული მდგომარეობა. ჩვენი მეთოდოლოგია იყო ერთის მხრივ ის, რომ ჩავდიოდით ყველა თავშესაფარში და პირადად ამოწმებდა საქართველოს სახალხო დამცველის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტი იქ არსებულ სიტუაციას, ასევე გამოყენებული იყო ნახევრად დახურული კითხვარები. რომელ ბენეფიციარები იყვნენ ჩართული იყო ადმინისტრაცია თავშესაფრების, ჩართული იყო ფონდი. ანალიზის პროცესისას გამოკვეთილი ძირითადი მიგნებები შეეხებოდა იმას, რომ თავშესაფარი მისასალმებელია, რომ თავშესაფარი არ არის გენდერულად სეგრეგირებული და ყველა გენდერული ორიენტაციის და გენდერული იდენტობისა და სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანის მიღება არის შესაძლებელი. პრობლემას წარმოადგენს ის პრობლემები, რომლებიც თვითონ მსხვერპლებმა აღნიშნეს, თავშესაფარში მოთავსებასთან დაკავშირებით არის საზოგადოების სტერეოტიპული დამოკიდებულება, მსხვერპლთა სოციალური აქტიურობის, განათლებისა და ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის ნაკლებობა. ეკონომიკური ფაქტორის კავშირი გენდერულ ძალადობასთან ძალიან დიდია და თუ არ მოხდა მსხვერპლთა დასაქმების მაჩვენებლის ზრდა, თუნდაც იმ მსხვერპლთა, რომლებიც არიან განთავსებული თავშესაფარში, მათი დამოუკიდებლობის და ძალადობისგან თავის დაღწევის მაჩვენებელი შეიძლება საკმაოდ დაბალი იყოს და ისინი კვლავ იდგნენ განმეორებითი ძალადობის რისკის ქვეშ და ასევე სამწუხაროდ მსხვერპლები ასახელებდნენ სამართალდამცავ ორგანოებთან უარყოფით გამოცდილებას, რაც ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა. ყველაზე ხშირად თავშესაფრის სერვისით 25-დან 54 წლამდე ქალები სარგებლობდნენ, თუმცა რა თქმა უნდა იყვნენ ხანდაზმული ადამიანებიც, რომლებიც თავშესაფრით სარგებლობდნენ. ინფორმაციის მიღება ძირითადად ისინი არასამთავრობო ორგანიზაციების და სოციალური მომსახურების სააგენტოს მეშვეობით ხდებოდა. მესამე ადგილზე არის პოლიცია, როდესაც ჩვენ ვთვლით, რომ პოლიციამ პირველ რიგში უნდა მიაწოდოს ოჯახში ძალადობის და ქალთა ძალადობის მსხვერპლებს და დაძარალებულებს სახელმწიფო სერვისების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია. თავშესაფარში განთავსებულ პირთა ზოგადად მდგომარეობის შეფასებისას შეიძლება ითქვას, რომ თვითონ თავშესაფრის ბენეფიციარები იქ ყოფნის მანძილზე მიღებულ გამოცდილებას ასახელებენ როგორც დადებითს და მათთვის მთავარ პრობლემად ასახელებენ საცხოვრებლის და სამსახურის შოვნას. ასევე ისინი ხაზს უსვამენ იმას, რომ შესაბამისი გასართობი და კულტურული ღონისძიებების შემეცნებითი პროგრამები არის ძალიან მწირად განხორციელებული თავშესაფრებში და ასევე ჩვენი შეფასებით გამოწვევას წარმოადგენს ბავშვებისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურისა და გარემოს არსებობა.
შესაბამისად რეკომენდაციებზე აღარ შევჩერდები, იმიტომ რომ მგონით რომ არ მაქვს, თუმცა და გადავალ უკავშირსა და გაპროტესტების პროცედურებზე ჩვენ შევამოწმეთ ყველა თავშესაფარში შეეძლოთ თუ არა მსხვერპლებს საკუთარი მოსაზრება დაეფიქსირებინათ როგორც ადმინისტრაციასთან ისე ფონდთან და ეს მოწესრიგებული იყო საჩივრების ყუთისა და უკავშირის ჟურნალის მეშვეობით. მიუხედავად ამისა 2016 წელს ბენეფიციარებს ფონდისთვის ან თავშესაფრის ადმინისტრაციისთვის არ მიუმართავთ, მათ ასევე არ უსარგებლიათ საჩივრების ყუთით. და ეს მიგვაჩნია პრობლემად, აქედან გამომდინარე რეკომენდაციით მივმართეთ თავშესაფრის ადმინისტრაციას და ფონდს, რომ ჩამოაყალიბონ უკავშირსა და პროტესტის გამოხატვის მარტივი და თანმიმდევრული პრაქტიკა, რომელიც თანაბრად იქნება ხელმისაწვდომი ყველა ეროვნების შესაძლებლობის და უნარის მქონე ძალადობის მსხვერპლისთვის და დაზარალებულისთვის. რაც შეეხება თავშესაფარში მცხოვრებ პირთა ჯანმრთელობის დაცვას. სამწუხაროა, რომ ბენეფიციართა ჯანმრთელობის მდგომარეობის სავალდებულო შემოწმება თავშესაფარში მიღებისთანავე არ ხდება, გარდა სიღნაღის თავშესაფრისა, ასევე არ ხდება თავშესაფარში გადამდები და ინფექციური დაავადებების მქონე პირებისა და ნარკომომხმარებლების მიღება, რაც არის პრობლემა. ერთის მხრივ ის, რომ ამ ადამიანების სტიგმატიზაციას აძლიერებს და მეორეს მხრივ შეიძლება გაზარდოს დამალვის რისკი, მიუხედავად იმისა, რომ მათი შემოწმება მიღების დროს არ ხდება, ამიტომ ჩვენ გავცემთ რეკომენდაციას, რომ მოხდეს ბენეფიციართა და მათზე დამოკიდებულ პირთა ჯანმრთელობის სრული შემოწმება თავშესაფარში მიღებისთანავე. და ასევე პრობლემა იყო სრულყოფილი ფსიქოლოგიური სერვისების შეთავაზება ბენეფიციარებისთვის, იყო თავშესაფრები, სადაც ფსიქოლოგი მუდმივად არ იყო, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ახლა გამოსწორებულია ეს მდგომარეობა, 2016 წლის მონაცემებით ესეთი შედეგი მივიღეთ. რაც შეეხება ფიზიკურ გარემოს უსაფრთხოებას და სანიტარულ მდგომარეობას, პირველ ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ შეზღუდულ შესაძლებლობებთან მქონე პირთა თავშესაფარში მიღებისა და მათთვის სერვისების შეთავაზება შეზღუდულია, იმიტომ რომ სრულად არც ერთი თავშესაფარი არ არის ადაპტირებული. ასევე პრობლემურია გორისა და ბათუმის თავშესაფრების ადგილმდებარეობის საკითხი კონფიდენციალობის კუთხით, ისინი ძალიან თვალსაჩინოდ ადგილას არის და შესაძლოა იდენტიფიცირებული იქნენ როგორც თავშესაფრები და ასევე გამოიკვეთა სხვადასხვა მნიშვნელოვანი დარღვევები მეტნაკლებად ჰიგიენური ნორმებისა და სისუფთავის დაცვის კუთხით თითქმის ყველა თავშესაფარში. ამაზე მინდა ვთქვა, ან მეც იქნება საუბარი, თუმცა აქვე მინდა დავამატო, რომ მაგალითად პრობლემურია ადმინისტრაციის მიერ შტატების საშტატო საკითხების მოწესრიგება და რატომ? იმიტომ რომ არ არსებობს მაგალითად დამლაგებული შტატი ზოგიერთ თავშესაფარში და მსხვერპლებს თვითონ უწევთ საკუთარ სისუფთავეზე ზრუნვა. ეს არის პრობლემური, იმიტომ რომ ხშირად ძალადობის მსხვერპლ ქალებს არ გააჩნიათ ისეთი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რომ მათ შეძლონ ჰიგიენური ნორმების და სისუფთავის მიწევნით დაცვა, რიგ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში მათ ეს არ უნდა დაავალდებულოს თავშესაფრის ადმინისტრაციამ. მით უმეტეს საერთო სარგებლობის სივრცეებში. სოციალური აქტიურობის ხელშეწყობა და განათლებაზე ხელმისაწვდომას რაც შეეხება, ყველა თავშესაფარში, ყველა მსხვერპლი ამბობს ერთ მნიშვნელოვნად, რომ ეს არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რაც შეიძლება თავშესაფრის ადმინისტრაციამ მათ დასახმარებლად გაატაროს. სამწუხაროა, რომ როდესაც ჩვენ ვაანალიზებდით მსხვერპლთა საქმეთა მართვის გეგმებს, ძალიან მწირი იყო თვითონ მსხვერპლთა ჩართულობა და თითქმის იდენტურად იყო შედგენილი მსხვერპლთა მართვის გეგმები. ჩვენ არ წარმომიდგენია, რომ ინდივიდუალური საქმეებისას ყველა მსხვერპლს ერთი და იგივე საჭიროება ჰქონდეს და მნიშვნელოვანია, რომ მსხვერპლები მეტად ჩაერთონ ამ ღონისძიებაში. ასევე ყველა თავშესაფარში გამოიკვეთა სარეაბილიტაციო და საგანმანათლებლო ღონისძიებებისა და დასაქმების კუთხით გაწეული აქტივობების ნაკლებობა. ერთის მხრივ მიზანად სახელდება თვითონ მსხვერპლთა დაბალი ინტერესი ამგვარი საქმიანობების მიმართ, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ პროაქტიურად უნდა იქნეს შეთავაზებული და უნდა მოხდეს პირველ რიგში მათი გაძლიერება, გენდერული გაძლიერება, როგორც ძალადობის მსხვერპლი ქალების, რათა მათ შეძლონ ამ მნიშვნელოვანი წინაღობების გადალახვა და ბატონმა უჩამ ახსენა უკვე ის დადებითი მაგალითები, რომლის შესახებ ჩვენ ცოტა ხნის წინ გავიგეთ და ეს ჩვენ იმედს გვიჩენს, რომ დიახ, ოჯახში ძალადობის შემთხვევები, პრობლემა და ტრავმა არის დაძლევადი და მათი გაძლიერება არის რეალური, თუ მოხდება სწორი და სტრატეგიული მუშაობა ამ პრობლემის გადასაჭრელად. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ
ამაზე უკვე ვისაუბრეთ, აღარ შევჩერდები და ბოლო რეკომენდაციებზე გადავალ, რაც შეეხება ადამიანის ტრაფიკინგის მსხვერპლთა მომსახურების დაწესებულებების თავშესაფრის მონიტორინგს. მონიტორინგი ჩატარდა თბილისისა და ბათუმის თავშესაფრებში. სამწუხაროდ არც ერთ თავშესაფარში არ იმყოფებოდნენ ტრაფიკინგის მსხვერპლები და აქედან გამომდინარე ვერ მოვახდინეთ პირდაპირ მათთან გასაუბრებით ინფორმაციის მიღება. შესაბამისად, კვლევის ეს ნაწილი ცოტათი მცირეა, თუმცა რა თქმა უნდა, სრულყოფილად შევაფასებთ თავშესაფარში არსებული მდგომარეობა და ადმინისტრაციის დამოკიდებულებები. ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი რეკომენდაცია არის ის, რომ უზრუნველყოფილი იქნას ბენეფიციართათვის თარჯიმნის დროული და მაღალკვალიფიციური მომსახურება, რაც რიგ შემთხვევებში ჩვენი აზრით პრობლემად იქნა გამოვლენილი ამგვარ თავშესაფარში მოთავსებულ პირთათვის. სულ ეს იყო და დეტალური კითხვებისთვის მზად ვარ რომ გიპასუხოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სანამ იქნება კითხვები და დისკუსიას დავიწყებ, ალბათ დაისვება კითხვა და აქვე მე მინდა გკითხოთ, როდის იქნება ონლაინ ვერსია ან ბეჭდური ვერსია. დაახლოებით რო იცოდნენ, იმიტომ რომ ალბათ ბევრს აინტერესებს სრული ვერსია და წინასწარ რომ იცოდნენ. 5 დღეში ონლაინ და ბეჭდური ვერსიები უკვე მზად იქნება და იქნება ომბუდსმენჯიზე ხელმისაწვდომი და ასევე ჩვენს ოფისებში. დიდი მადლობა. კარგით, ვაშლი, ახლა გვაქვს ჩვენ დრო კითხვებისთვის და კომენტარებისთვის და ამ ნაწილის გახსნად ვაცხადებ. თუ ხელსაწყოა აწევით, მათ შემოთ თუ ვინმეს გაქვთ კითხვა, ან კიდევ კომენტარი და ასევე წარმოვიდგინოთ ორგანიზაცია. დიახ. იმ პრობლემას გავუსვა ხაზი, რომელსაც დღეს სამწუხაროდ საქართველოში. ერთი კითხვა მაქვს ეკასთან, ეკაში ნახსენებ თემსაიბოჩ, რომლის სკოლდებულება უნდა იყოს ომბუდსმენმა, ანუ ერთგვარი მონიტორინგის ფუნქცია უნდა შეითავსოს. ამ კუთხით საინტერესო არის როგორც მომიგებს გენდერულ შემთხვევაში, რომ სტამბოლის კონვენციის რატიფიკაციის შემდგომ ჩვენ სახელმწიფოს ექნება ვალდებულება, რომ რეალურად აღადგინოს ინფორმაცია და შესაძლოა ანგარიში განახორციელოს ამ ინსტიტუტთან. სწორედ ამ კუთხით მაინტერესებს ეს თემსაიბოჩ, რომელიც ომბუდსმენის ეკიდით შეიქმნება და სწორედ ის იქნება გასულებელი გარკვეული ინფორმაციის კომპიუტერულ მოახდინოს სტატისტიკას, ასახოს და ანალიზის წარმოადგენს. როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდება ამის გამოჩენა თავის მიერ საკუთარ ვალდებულებებთან დაკავშირებით, საქმე ასევე იქნება სტატისტიკის და ანალიზის განხორციელებასთან და ხომ შეიძლება ეს იყოს ასევე ესეთი მეთოდი, როდესაც თავრობა ანგარიში კვლავ ომბუდსმენის ანგარიშებს მიუთითებს და თვითონ თავს აიძულებს გარკვეული ფუნქციის შესრულებაზე. ხშირად საინტერესო იქნება. მადლობა. მადლობა. კიდევ რამდენიმე კითხვას დავაგროვებთ და შემდეგ ერთად ვთხოვთ. დიახ, ხალხო ერთად. მოგესალმებით. ეს არ მუშაობს მიკროფონი. მოგესალმებით, ეთერი მართლობის საქართველოს პროფესიის გაერთიანება. მინდა მადლობა გადავუხადო პრეზენტაციის ავტორებს ამ მეტად მნიშვნელოვანი და საჭირო პრეზენტაციისათვის, მაგრამ მე განსასჯელად განსაკითხავთ ამ საკითხს, როდემდე შეიძლება ჩვენ აღნიშნულ საკითხებზე წინა წლამდე ვსჯელობდეთ. შევადაროთ იმ წლების ანგარიში, გადავნახოთ დღევანდელი ანგარიში და საკითხები გადადის წინა წლამდე. როდემდე შეიძლება რომ შრომის კოდექსში არ შევდეცილება ქალთა შრომისმოქმედების გაუმჯობესების საკითხებზე. გვეგზავნით ასევე მარტოხელა და მრავალშვილიან დედებზე. მარტოხელა დედის სტატუსი შემუშავებული იქნა 2015 წლის 3 აპრილის, დღეს არის 2017 წლის ივნისი. 2 წელია სტატუსი მიენიჭათ ადამიანებს, მაგრამ მათი სამართლებრივი, ეკონომიკური დაცვის მექანიზმები არ იქნა სახელმწიფოს მიერ შემუშავებული. გასული წლის მარტის თვეში საქართველოს პროფესიის გაერთიანებამ შეიმუშავა მრავალშვილიანი მშობლის სტატუსზე საკანონმდებლო ინიციატივა და წარდგენილი იქნა პარლამენტის შესაბამის კომიტეტში. მათ გთხოვეს ჩვენ, რომ დაგვეცადა მოსახლეობის აღწერის დამთავრებამდე და ეს იყო მითითებული გასული წლის აპრილის თვე. მომავალი წლის აპრილი მოვიდა, ახალი შემადგენლობით მოვიდა პარლამენტი
იმ კომიტეტს ხელმძღვანელი შეეცვალა, მაგრამ ამ სტატუსს არ დაუბრუნდნენ. წერილები მივიღეთ ასეთი, რომ ყველა მუნიციპალიტეტში ამ საკითხს უყურებენ და აქცევენ ყურადღებას. ჩვენ ვსვამთ ერთ კითხვას, რატომ ვაძლევთ მუნიციპალიტეტებს სხვადასხვა ბიუჯეტები აქვს, სხვადასხვა ბიუჯეტების მიხედვით შეიძლება სხვადასხვანაირად გამართოს, წარმართონ ეს თანხები მრავალშვილიანი მშობლის წასახალისებლად, რატომ სახელმწიფომ არ უნდა განსაზღვროს სტატუსი, რამდენია მით უმეტეს იმ დროს, როდესაც წელს 2016 წელს 2015 წელთან შედარებით 2012 წელს დაიბადა. ამასთან ერთად მე მაქვს ერთი შეკითხვა და არ ვიცი ახლა სახალხო დამცველის დებულებას და მის ფორმას ვერ შევეხები, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც ჯანმრთელობის სამინისტრო, რომელსაც ხელეწიფება ბრძანებულების შეცვლა, როდესაც თქვენი რეკომენდაცია წავიდა იქ, რომ ზუსტად გენდერულ თანასწორობაზე საუბარი აქ არ არის თავისუფლებებზე, რომ შეიცვალოს ის ანაზღაურების წესი, რომელიც მამაკაცსაც მისცემს უფლებას, რომ ისარგებლოს დეკრეტული შეუძლებლობით და რატომ უნდა ჭირდებოდეთ მამაკაცებს ბიუროკრატიული მექანიზმების დაძლევა და ჩვენ ვიცით პრაქტიკულად მაგალითი მსარი მამაკაცის რამდენი ირბინეს და მათ შორის თქვენმა სამსახურმა აღმოუჩინა კიდევ დახმარება. ამას ხო არ ჭირდება საკანონმდებლო ინიციატივა, ამას ხო არაფერი არ ჭირდება ბრძანებულების შეცვლა. გვაძლევენ თუ არა და ევალებათ თუ არა ამ რეკომენდაციის არ შესრულების დასაბუთება მოგცენ და აგვიხსნა. რატო ვერ შეასრულეს ეს რეკომენდაცია? გახლავთ არასავალდებულო ხასიათის თავისი ხასიათიდან გამომდინარე, ტერმინიდან გამომდინარე და მათ შეუძლიათ რომ არ გაითვალისწინონ. აი რა რჩება ჩვენ პროფკავშირებს აქვს საშუალება იმის ცოტა გამიგრძელდა მაპატიეთ, მაგრამ აქცია ჩავატაროთ, პროტესტი ჩავატაროთ, მაგრამ ხედავთ რომ არც აქცია და პროტესტი ამ კუთხით სამწუხაროდ არ შველის, იმიტომ რომ არ გადადგმულა ერთი ნაბიჯიც კი ქალთა უფლებების გაუმჯობესების კუთხით. ქალბატონო გუგულის მინდა ვთხოვო, ჩვენ ერთად ვმუშაობთ და ერთად ვსაუბრობთ ამ საკითხზე, ხო? ის 1000 ლარი, რომელიც შეიცვალა 600 ლარით ანაზღაურება მშობიარობის შედგენილ პერიოდში ქალების დახმარებისათვის. იცით რამდენია დღეს ინფლაციის გათვალისწინებით 653 ლარი. როდესაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ 70 ლარის ქვემოთ თუ ადამიანს აქვს ანაზღაურება არ შემოსავალი, ის არის სიხატაკის სიღატაკისთვის არის განწერული. გადავხოთ ის 1000 ლარი 6 თვეზე ელემენტარული მათემატიკა და ჩვენ ახლაც შობილი ბავშვი თავის დედასთან ერთად განწერული ყავს სიღატაკისათვის. ნუ თუ ძნელია სახელმწიფოს პრიორიტეტებში ჩადგეს ეს საკითხები. და კიდევ ერთი არის შევეხები კიდევ ძალადობაზე, რატომ გვავიწყდება, რომ შინ შემთხვევაში ძალადობა ძიმე ეკონომიკური მდგომარეობის შედეგია? რატომ გვავიწყდება, რომ ეს არის უშევრობის შედეგი? როდესაც სახლში საარსებო საშუალება არ არის შესაბამისი საშუალება და ვიცით, რომ ოჯახში წინააღმდეგობა მეუღლეებს შორის იმ შემთხვევაში იწყება ეკონომიკური მდგომარეობიდან გათვალისწინებით. აი ეს საკითხები მინდა და მინდა რომ მომავალი გისურვოთ ის და ჩემ თავსაც ვსურვო რომ მომავალი წლის ანგარიში ეს ყველაფერი დაძლეული იყოს და ბოლოს და ბოლოს სახელმწიფომ აღმასრულებელმა და საკანონმდებლო ორგანიზაციებმა იფიქრონ იმაზე რომ სახალხო დამცველის რეკომენდაცია მარტო რეკომენდაცია კი არ არის, მას უნდა გქონდეს რაღაცა პასუხისმგებლობა იყოს რომ ეს რეკომენდაცია ქვეყნისათვის საჭიროა. დიდი მადლობა. ქალბატონ ნინო ინოვატორები ასოციაცია ქალთა ბიზნესი პირველში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მნიშვნელოვანი ანგარიშისათვის პრეზენტაციისათვის თუ არა სახალხო დამცველი პრაქტიკულად ჩვენ განწირული ვართ არასამთავრობო სექტორის გარსი ანგარიშების მოსმენის და როგორც უკვე აღნიშნა იგივე სახელმწიფო სტრუქტურებისათვის წარდგენის და რა თქმა უნდა ერთდროულად ეს ანგარიში არის სწორედ ჩვენთვისაც სახელმძღვანელო ამ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებისათვის თუ როგორ გარდაქმნათ რა საკითხებზე გავამახვილოთ განსაკუთრებული ყურადღება. მე კითხვა არა რამდენადაც უფრო კომენტარი მინდა გავაკეთო პრეზენტაციასთან დაკავშირებით არის ქვეთავი ქალთა ეკონომიკური შესაძლებლობების შესახებ და როგორც ქალბატონი მეთევი აღნიშნა იგივე შრომითულებებთან დაკავშირებით იგივე უამრავი საკითხები შრომის თანაბარი
ანაზღაურების თაობაზე, იგივე დასაქმებულთა პრობლემებთან დაკავშირებით და საერთოდ ზოგადად ქალთა შრომით ბაზარზე დამკვიდრების საკითხების კუთხით. სასურველია შემდგომში ანგარიში ეს უფრო იყოს წინ წამოწეული ქალთა სამეწარმეო საქმიანობის კუთხით რა ბარიერები, რა საქმე, რა პრობლემების წინაშე დგანან დღეს ქალები, რომლებიც ჩართული არიან იგივე მცირე ბიზნესში, იგივე სოფლად, შინამეურნეობაში დასაქმებულ ქალთა პრობლემები და მათი მოტივაცია, მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი იგივე სახელმწიფოს მხრიდან სპეციალიზირებული პროგრამები თუნდაც რეგიონებში სოფლად დასაქმებული ქალებისათვის. თქვენ ახლა ალბათ გეტყვით, რომ ამავე პერიოდში სახელმწიფო პროგრამებია შექმნილი მეწარმეობის, მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის მიზნით, მაგრამ თუ ჩვენ სტატისტიკას გადავხედოთ, საკმაოდ მაღალია ქალთა მონაწილეობა. რატომ მე რამდენადაც ჩატარებული ბოლო პერიოდში განხორციელების საფუძველზე მინდა ვიმსახო, ძირითადი ეს არის ის, რომ ქალებს არ აქვს შესაძლებლობა თუნდაც იგივე საგრანტო პროგრამებში ჩართვის, გრანტის მოპოვების. თუნდაც აი ბოლო პერიოდის მაგალითს მოგიყვან. ჩვენ 13 მუნიციპალიტეტში ჰქონდა ქალთა ეკონომიკური განძლიერების ამ კუთხით პროექტი განხორციელებული და მხოლოდ ერთ მუნიციპალიტეტში ჰქონდა ასეთი შესაძლებლობა სოფლად დასაქმებულ ქალებს მიიღოთ ინფორმაცია სახელმწიფო პროგრამების შესახებ, თუ როგორ მოემზადებოდნენ ბიზნეს იდეა. მათ არ აქვს ხელმძღვანელობის საშუალება ინტერნეტთან მსგავს ინფორმაციასთან და ისინი პრაქტიკულად მოწყვეტილი არიან რომ ჩაერთონ ამ საგრანტო პროგრამებში. იგივე კრედიტის აღების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით გადახედეთ, თუნდაც იგივე იბიარდის მიერ შექმნილი პროგრამა, რომელიც საქართველოს ბანკის და კებისი ბანკის მეშვეობით ხორციელდება, რა პროცენტია მათთვის. ამ დამწყები მეწარმეებისათვის პრაქტიკულად ხელმისაწვდომელია. გირავნობის საკითხები, ის რესურსები, რომელიც ჭირდება ქალებს, მიწის საკუთრება, საერთოდ საკუთრების საკითხები, უამრავი სხვა. ამიტომ სასურველი იქნება, რომ აი ამ საკითხებს მომავალში განსაკუთრებული ყურადღება დაუთმოს სახალხო დამცველის დეპარტამენტმა და აქ ძალიან რომლებიც დღეს საპატიმროში იმყოფებიან და ჩვენ ახორციელებთ პროექტს მოგხსენებათ სწორედ ქალთა დაწესებულებაში და თუ გადავხედავთ აქაც სტატისტიკას 40% თითქმის მოდის ეკონომიკური დანაშაულის გამო. მადლობთ და მოდის ვეხტი გამიგრძელოთ. დიდი მადლობა. არა, გონი თქვენ იყავით და თუ იული არ ვიცი რომელი იყავით და შემდეგ თქვენ. დიახ. კაცრავთ ვერ შევნიშნე პირველი რომელი იყავით. მგონი დიდი მადლობა პირველ რიგში, ძალიან საინტერესოა და ალბათ უფრო საინტერესო იქნება ჩვენთვის დაწვრილებით რომ გავაცნობით, იმიტომ რომ რაღაც საკითხები რომელიც არ გაჟღერდა ვნახე რომ გამოცემაში არის. ერთი უბრალოდ შეკითხვა მაქვს, არ ვიცი ზუსტად თქვენ როგორ მეთოდოლოგიით აკეთებთ და ასე შემდეგ, მაგრამ აქ გაისმა კომპლიმენტები დევნილთა სამინისტროსთან სამართლის მიმართებაში. მეც რა თქმა უნდა ვიყავ აქტუალურული, იმიტომ რომ ჩვენი ის მიმართულება არის გენდერული მეინსტრიმინგის სრულყოფა სახელმწიფოში და ძალიან მოხარულები ვართ, რომ არსებობს სტრატეგია გენდერული თანასწორობის შესახებ ქალთა ორგანიზაციის დიდ დამსახურებით. თუმცა ბოლო პერიოდში ჩემმა ასე ვთქვათ მოგზაურობამ, ასევე გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან თანამშრომლობით და დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებებში და განსაკუთრებით საზღვრისპირა სოფლებში, საზღვრისპირა ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლთან რა მდგომარეობაც არის, გადააჭარბა ჩემს მოლოდინს, მით უფრო რომ გადაწყვეტილების მიღებები რამდენიმე ადგილას ვიყავ ახლა ამას ანგარიში ამსახავთ აუცილებლად, მაგრამ ვიტყვი რომ რამდენიმე ადგილას სტრატეგიულ ადგილას ვიყავი, სადაც ხალხი არის შეწუხებული
მდგომარეობით უსაფრთხოების, ყველანაირი უსაფრთხოების ნორმები არის დამცველი ეკონომიური გადაადგილების, ჯანმრთელობის, ეკამახსენა ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის, მაგრამ უფრო მეტად გავუვდით იმითი, რომ 2008 წლის ომის შემდეგ არც ერთი გადაწყვეტილების მიღები არ ჩასულა სახელმწიფო უწყებიდან, აღმასრულებიდან და დეულთა სამინისტრო არის აღმასრულებელი უწყება. შეიძლება ეს ადამიანები არ იყვნენ დევნილები, მაგრამ არიან კონფლიქტით დაზარალებულები. მე მაინტერესებს აი თქვენს კვლევის აი ამ ნაწილში და ზოგადად ამ ნაწილებში თუ რაღაცა შეფასება შესაძლებლობა არ არის ამისი, მაგრამ თუ კეთდება რაიმე შეფასება, აი სტრატეგიები რა გავლენას ახდენს იმ ბენეფიციარებზე, რომლისთვისაც არის დაწერილი. მადლობა, დიახ, გთხოვთ. ჩართეთ მიკროფონი. საპროტოკოლში ქალთა ორგანიზაციების ერთმანეთს და მესტიმინგი ისეთი რაღაც არის, რომელიც ძალიან რთულია რომ დაიჭირო. მესტიმინგი, ამიტომ მესტიმინგი რომ გასაგები რეალურად არის ოჯახის ამ დიდი პრობლემა. თქვენ ყველა იცით რომ მზადდება რეფორმა, ეს მიხედვით დევნილები უნდა წარმოვიდგნენ სტატუსიდან საჭიროებებზე ამ მალდაშავება იქნება არა სტატუსის მიხედვით, არამედ საჭიროებების მიხედვით. პრობლემა არის იმაში, რომ საჭიროებები არ არის მართლობა და საჭიროებები, ანუ ზერელად ვამბობთ, რომ ჩვენ ვიცით, რომ საჭიროება ძირითადად არის იმ კომპაქტურ ცენტრებში, რომელიც არის ავარიული მდგომარეობაში და ეს არის სასწავლისის ძირითადი საჭიროება და ეკონომიკური საჭიროება იცლება, რომ დაფარულია, იმიტომ რომ სიდი არის შექმნილი სამინისტროში და ეს ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, მარტო ჩვენ თანამშრომლობ სამინისტროსთან და პროექტთან გაკეთდა საჭიროება რეალურად რა ჩვენ შევამჩნიეთ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, რომ სოციალური სოციალური დახმარების ახალი სისტემა მიიყვანა იქ, რომ დევნილები, რომელსაც ჰქონდა თქვა 50,000 ქულა, 45,000 ქულა, 35,000 ქულა, უცებ გახდნენ 100,000 და 150,000 ქულის მფლობელები იგივე მდგომარეობით. ანუ შეშემოდგები განსახლება ჯერ არ მიუღია, არანაირი დახმარება არ მიუღია, არიან იგივე დევნილები თაბრუნების უფლების გარეშე, მაგრამ ქულები შეიცვალა სტრატეგიულად, რაც ნიშნავს, რომ უკვე არანაირი სისტემაში ისინი არ მოხდებიან. და ეს მე ძალიან მოგწონია, რომ შემდეგი წლის ან 2018 წლის მოსალებაში, როდესაც ეს რეფორმა იქნება კონსტიტუციური, ჩვენ ნახავთ, რომ სიღარიბე ამ საზოგადოებაში უწევად გაიზარდა. და გაიზარდა ზუსტად იმიტომ, რომ მოხდა გადაყვანა დევნილების ამ ახალ სისტემაში, რომელიც რეალურად არ ითვალისწინებს საჭიროებას, არამედ ითვალისწინებს სოციალურ ქულებს. და მინდა ხაზი მინდა გავუსვა, რომ დევნილების შეფასება უნდა მოხდეს სხვანაირად, იმიტომ რომ აქ საჭიროებები, რომელიც არ არსებობს სხვა საზოგადოებაში. მაგალითად, არ აქვს სასწავლისი იგივე რასაც ეკა ძალიან კარგად ლაპარაკა და მაიაც, რომ ფსიქოსოციალური დახმარება უმეტესობას არასდროს არ მიუღია, ბავშვები პრაქტიკულად ნაკლებად სწავლობენ და ნაკლებად ხელმისაწვდომობა აქვს კარგ დაწესებულებებთან, საშუალო ხელფასი არის ორჯერ ნაკლები ვიდრე ადგილობრივ მოსახლეობაში, მოხდარობა არის უფრო ადრე ვიდრე ადგილობრივ მოსახლეობაში, ანუ რო შევადაროთ მონაცემები სტატისტიკურად, ძალიან ცუდი შარი სურათი შეიძლება დაეხაროს. და იწება, რომ 25 წელი გაზრდა და პრაქტიკულად უნდა იყოს ადამიანი ინტეგრირებული და უნდა იყოს იგივე დონეზე, მაგრამ არ არის და რა. აი ეს არის ერთი და ძალიან დიდი მადლობა ბატონო შევ თქვენ მოძებნებს საშუალება დაახლოებით შეგვიძლია თანასამთავრობო ორგანიზაციებში ვაკლებთ ამ თემაზე გაგრძელებას სიტუაციის. მეორე რაც ეხება ქალთა მოსალებას, ორი უხსნება მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს პრაქტიკულად იერარქია არის, რომელიც ხელში დაიკავებთ და ვიმუშავებთ ამ მოსალებებით. ერთ-ერთი ჩვენი აი ფედერალში დამთავრდა ეს პროექტი ქალთა პროგრამიდან. ხედავთ, რომ ერთი მხრიდან რეალურად, როგორც ნინოს აღნიშნა და ანა, ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური მდგომარეობა და ეკონომიკური სიტუაცია. არანაკლებად არის მნიშვნელოვანი თემის შეხებულება და თემის მდგომარეობა. ანუ შეიძლება ჩვენ და იყო შემთხვევები, როდესაც დავეხმაროთ ეკონომიკურად, გააკეთეს ისინი ძალიან კარგი ეკონომიკური პროექტი, მაგრამ ძალადობა დარჩა ზუსტად იმიტომ, რომ თვითონ თემის
შეხედულება ამ ძალადობაზე არის სხვანაირი. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაძლიერდეს უფრო მუშაობა აი ამ მიმართულებით, არა მხოლოდ მცხოვრებლებთან და არა მხოლოდ მოძალადეებთან, არამედ საერთოდ თემებში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენთან სიტუაციას, როდესაც ადამიანები, რომელიც არიან პასუხისმგებლები, მასწავლებლები, ექიმები, ეთნები ამბულატორიებში და მით უმეტეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები არ არიან გაცნობიერებული იმაზე, რომ ეს არის მათი ახალი თქვა ვალდებული ახალი უკვე არ არის ერთი წელი შეუსრულდა ცხოველის უკვე ერთი წელი და ან აქცია ან არ უნდა ზუსტ და მე მგონი აი ამისი მონიტორინგიც უნდა მოხდეს განსაკუთრებული და ამ ჩვენი ერთ-ერთი იმედი რა თქმა უნდა არის უფრო ორგანიზაციები ჩვენ ამას გავახსენებთ და ჩვენ ამას გავახსენებთ მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს თქვენი პარტნიორობის დირექტორია რომ გავცალოთ შედეგები და დიახ, კი ბატონო. კაპიტან თამდა. და შემდეგ უპასუხებ კითხვებს და გვექნება ასევე დრო შემდეგი რაუნდისთვის კითხვების. დიდი მადლობა ქალბატონო თამილამ. კი, შევეშალოთ ძალიან მოკლედ ვუპასუხო კითხვების ნაწილს და რამდენიმე კომენტარსაც გამოვეხმაურო. პირველი შეეხებოდა ფემიციდის მონიტორინგის მექანიზმს, რომელიც თქვით რომ ჩვენთან შეიქმნა უკვე და ვაპირებთ განვახორციელოთ მონიტორინგი. ეს იქნება ალტერნატიული, ეს არ იქნება ის მონაცემები, რასაც რითაც თქვა სახელმწიფო შეიძლება რომ თავის საქმიანობა ჩაანაცვლოს. ეს არის გაერო სპეციალური მომხსენებლის ანგარიშიდან აღებული რეკომენდაცია. ჩვენ ვნახეთ რომ არგენტინა არის პირველი ქვეყანა, სადაც სახალხო დამცველმა დაიწყო ამგვარი მონიტორინგის განხორციელება, მეორე ქვეყანა არის საქართველო და ჩვენ ვფიქრობთ რომ მალე ამ გუნდში ბევრი ვიქნებით, ასე ვთქვათ, სახალხო დამცველის აპარატები, რომლებიც ამ ღონისძიებებს განახორციელებენ. ჩვენ ვაპირებთ შემდეგს. ჩვენ გვინდა რომ ყველა სასამართლოს გადაწყვეტილება, რაც იქნება მიღებული ქალთა მკვლელობის თუ თვითმკვლელობამდე მიყვანის შემთხვევასთან დაკავშირებით, ცალკე გავმიჯნა. მკვლელობა შედარებით მცირე რიცხვია, მაგალითად 2016 წელს 40-მდე ქალი იქნა ზოგადად მოკლული საქართველოში და ეს არ არის დიდი მონაცემი, რომლის დამუშავების რესურსს ჩვენ ვერ მოვიძიებთ შიდა ძალებით. რაც შეეხება თვითმკვლელობამდე მიყვანას, ეს საკმაოდ დიდი მონაცემებია და ამაზე ჯერ კიდევ მეთოდოლოგიის ნაწილში არ ვართ ჩამოყალიბებული, როგორ გავყვებით. შევაფასებთ სასამართლოს გადაწყვეტილებებს და შევაფასებთ თავად პროკურატურის თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ ინფორმაციას, სტატისტიკურ მონაცემებს. ერთგვარად ჩვენ საზოგადოებას შევთავაზებთ ალტერნატიულ მონაცემებს და ისევე როგორც სხვა შემთხვევების შეფასების პროცესში ვიქცევით ხოლმე შინაარსობრივ შეფასებასაც მივცემთ რიგ საკითხებს, რამდენად სწორად იქნა მოტივზე მსჯელობა, რამდენად ასევე საინტერესოა ისიც ქალმა ისარგებლა თუ არა მანამდე დაცვის რომელიმე ღონისძიებით, ან შეტყობინება ჰქონდა თუ არა გაკეთებული და ასეთ საკითხებზე ვკონცენტრირდებით ძირითადად. თუმცა ჩვენ გეგმავთ რომ ერთი შეხვედრა მოვაწყოთ ამ თემაზე მომუშავე ორგანიზაციებთან და ადამიანებთან, რადგან მეთოდოლოგია დახვეწის
პროცესშია ჩვენი, ჯერ არ გვაქვს საბოლოო სახით და ერთად უნდა ვიმსჯელოთ თუ რა შეიძლება რომ გაკეთდეს. ამიტომ ამ თემაზე აუცილებლად შევიკრიბებით. მათ შორის ტრანსგენდერი ადამიანების მიმართ ჩადენილ ძალადობრივ ფაქტებთან მიმართებითაც შეგვიძლია იგივეზე ვიმსჯელოთ და ამაში უფრო მეტად დაგვჭირდება IMC-ის და მსგავსი ორგანიზაციების გამოცდილება. მეორე საკითხი შეეხებოდა 13-25-ის, ანუ ქალები მშვიდობა და უსაფრთხოება მიმართულებას. ჩვენ ანგარიში არ გვაქვს სიღრმისეულად ჯერჯერობით წარმოდგენილი მონიტორინგის შედეგები, რადგან ეხლა ვაკეთებთ სწორედ ამ სამოქმედო გეგმის მონიტორინგს. ჩვენ ანგარიში გვაქვს თავდაცვის სამინისტრო, როგორც კარგი მაგალითი აღნიშნული და დევნილთა სამინისტრო მხოლოდ იმ ნაწილში, რაც შეეხება ანუ კონკრეტულად ადამიანის დასაქმებას, რომელიც გენდერის საკითხებზე მუშაობს და სამოქმედო გეგმის და სტრატეგიის შექმნას, თუმცა ყველამ ვიცით, რომ ბევრი დოკუმენტი საქართველოში ფურცელზე რჩება და პრაქტიკაში ეფექტიანად არ ხორციელდება. სექსუალურ შევიწროებაზეც დაიწყეს მუშაობა, გაიარეს დასაქმებულებმა კურსი, ანუ გარკვეული პოზიტიური ძვრები მათთან არის, მაგრამ ჩვენ არც ერთ მონაცემს არ ვაფასებთ მხოლოდ სამინისტროების პერსპექტივიდან. ჩვენ გასულ წელსაც გვქონდა და წელსაც გეგმავთ შეხვედრებს კონფლიქტით დაზარალებულ მოსახლეობასთან. შემდეგი თვიდან უკვე ჩვენ გვექნება მსგავსი, ასე ვთქვათ, ვიზიტები რეგიონებში, მათ შორის იმერეთი, შიდა ქართლი, სამეგრელო ზემო სვანეთი და თავად სახალხო დამცველიც გეგმავს შემდეგ თვეს რამდენადაც ჩემთვის ცნობილია რამდენიმე მუნიციპალიტეტში ვიზიტ, სადაც კონფლიქტით დაზარალებული ადამიანები ცხოვრობენ. იმიტომ რომ ხშირად მათი საჭიროებები ერთი რო არ ემთხვევა უწყებების საქმიანობებს, ანუ არ არის უწყების საქმიანობა მორგებული ადამიანების საჭიროებაზე და მეორე განხორციელებული აქტივობები ხშირად არც აისახება მათ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, რაშიც ვეთანხმები ელენეს ნამდვილად პრობლემას წარმოადგენს. იგივე ეხება დევნილთა მდგომარეობას, რაც ჩვენი საქმიანობის მიმართულება. მეწარმე ქალებთან დაკავშირებით, ქალბატონი ნინო, ჩვენ სიღრმისეული შეფასება არ გვაქვს, თუმცა მზად ვართ, რომ ამ თემაზე ჩვენ უფრო აქტიურად დავიწყოთ მუშაობა და ანა დამეთანხმება, რომ ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტი 2017 წელს, რომ ანგარიში ეს საკითხები აისახოს, მგონი ყველაფერზე ვისაუბრებთ. დიდი მადლობა. კითხვები თუ კიდევ არის ან კომენტარები, დიახ, კი ბატონო. და ქალბატონ გუგულის ბოლოს. შეკითხვა რომ კომენტარი მექნება, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ანგარიშისთვის. განსაკუთრებით გამიხარდა რომ ანგარიში მოხდა ხელშეკრულების საკითხი, ვინაიდან ამ საკითხს ძალიან ბევრი არანაკლები პრობლემა. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმ საკითხს, რომ თავისი დეფინიცია, რომელიც მარტო ხელშეკრულებას ეხება, ასობით ადამიანებს იმ ფილტრაციას, რომელიც მოგახსოვდა რეალურად ახორციელებს ხელშეკრულების დაგანათებას და პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფი, რომელიც სახალხო დამცველის მეშვეობით შეიქმნა გადადგმულობა კიდევ ერთხელისთვისაც. მილან შედეგებამდე, რომ სტატუსის მიუხედავად გაფართოვდეს და რაც შეეხება იმ დახმარებისა და სამართლებრივ გარანტიას, რომელიც უკვე უწევია არსებობის დღეს ჩვენს ქვეყანაში დაარსებობს, დიდი იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო უწყებები გაატარებენ დროულად ამ ღონისძიებებს და ეს დახმარებები თუ სამართლებრივი გარანტიები უბრალოდ მიმართული იქნება მარტო ხელშეკრულების გაწმენდებისკენ და შეძლონ დამოუკიდებლად სახელმწიფოს მხარდაჭერით აღზარდონ პარლამენტის ერთწლოვანი ბავშვები. მადლობა. მოგესალმებით, ნიატურისკი ასოციაცია რეპროდუქციული ჯანმრთელობის გაუფრთხილება. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ანგარიშების მონაცემებისათვის. მინდა აღნიშნო, რომ გენდერული საფრთხის მიერ იყო პირველი და ერთადერთი უწყება, რომელმაც 2 წლის წინ ინტეგრირება გაუწია რეპროდუქციული ჯანმრთელობის გაუფრთხილების საკითხების მუშაობაში და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგი შეიტანა ამ სფეროში და წინ გადადგმული ნაბიჯია. ალბათ არ იქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ რეპროდუქციული ჯანმრთელობა და ოჯახის გადმოსახვისები გენდერულად ასახელებს ქალებს და ახალგაზრდა მოზარდ გოგონებს და მით უფრო იმ პრობლემის ფონზე, რასაც ჰქვია აღორძინება და სექსუალურად გაახალგაზრდებული ასაკი გოგონებში. ოჯახის გადმოსახვისები და კონტრაცეფციის თანამედროვე
საშუალებები აზრის საშუალებას ზუსტად ამოზადებს გააგრძელონ სწავლა ახალგაზრდა ქალებს პროფესიონალურად და უთხროდათ გააგრძელონ სწავლა, პროფესიონალურად გაიზარდონ და ეკონომიურად გაძლიერდნენ. ჩემი ასე ვთქვათ პრობლემა ჩემ კიდევ ძალიან დიდი იმაში, რომ ახალგაზრდა ქალებს მოსახლეობას სხვადასხვა ჯგუფი და საერთოდ მოსახლეობას ახალი არჩევება ინფორმაციაზე და განათლებაზე ამ საკითხებზე. რაც ძალიან დიდი გამოწვევა ინფორმაციაზე და განათლებაზე ხელმისაწვდომობის პრობლემას ქმნის. მინდა გითხრათ, თუ გაქვთ ასე ვთქვათ ჩამოყალიბების სტრატეგია და ხედვა, თუ როგორ რა ნაბიჯებს გადაწყობთ სამომავლოდ, ფორმალური და არაფორმალური განათლების სფეროში სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის დაუბრუნების კურსით, თუ იგეგმება კონკრეტული სამუშაო ცნებებები განათლების სამინისტროსთან, ვინაიდან მაგათ არ აქვს ჩამოყალიბების სტრატეგია და პოლიტიკა ფორმალური განათლების ამ საკითხებზე და ასევე სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს, რომელსაც აქვს ძალიან კარგი შექმნილი სამოქმედო გეგმა ახალგაზრდობის პოლიტიკის სფეროში, მაგრამ რომელიც არ სრულდება ფინანსური უზრუნველყოფის გამო და ალბათ არასაკმარისი კომპეტენციის გამო. თუ იგეგმება ამ სტრუქტურებთან მუშაობა, აი ამ სექსუალური რეპროდუქციული ჯანმრთელობის გაუქმების საკითხებთან დაკავშირებით. მადლობა. დიახ. ჩემს გამოსვლაში, ამ საკითხებში მივდორო გამოსცენა სწორედ კამპანიის გამოსვლა რეპროდუქციული საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენს პრაქტიკაში გვაქვს შემთხვევები, სურვაციის შემთხვევები და ამ პროცესის შემდეგ დამატებული პარლამენტები. თუმცა საქართველოს დამოუკიდებლობა არ სადაწერია ის სიტყვი, რომ რა შეიძლება ამ სურვაციის შედეგად დამატებული დედას, როგორ შეიძლება რომ მას ჰქონდეს რაიმე დახმარება, როგორ შეიძლება რომ შეუძლება მიწის ფაქტიურად ისინი არიან ყოველგვარი დაცვის მექანიზმების მიღმა დარჩენილი და კარგი იქნება თუ ამ საკითხებსაც ჩავუბრალდეთ. დიდი მადლობა. გთხოვთ. მოგესალმებით, ნანა ხუშტარია, ქალთა საკონსულტაციო ცენტრის სახელი. მადლობა საინტერესო შინაარსიანი ანგარიშებისათვის. მე მინდა ერთი მოკლედ შევეხო ერთ საკითხს, რომელიც შეეხება სტატისტიკას და რომელიც ეს საკითხი რასაკვირველია ანგარიშთან იყო გაშენებული და აღნიშნული იყო, რომ ამ სტატისტიკის პრობლემური ზონა როგორც ჩანს. ეს მართლაც ესეა, იმიტომ დაინტერესებული ადამიანი ამ მიმართულებით რაღაც ესეთი თანმიმდევრულ ინფორმაციას ნამდვილად ვერ მიადენებს, ვერ მოიპოვებს და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უწყება, რომელიც ამ სტატისტიკაზე, თქვათ, სტატისტიკის საკითხებით არის დაკავებული სტატისტიკის დეპარტამენტი, აი მაგალითად ოჯახში ძალადობის სფეროში მონაცემი ეს არის ძალიან არასრულყოფილი, თქვათ, ადეკვატური და ხომ არ არის შესაძლებელი ვიფიქროთ იმაზე, რომ ჯერ ესეთი რჩება შთაბეჭდილება, რომ სტატისტიკის მნიშვნელოვნების საკითხი გარკვეულნაირად უპირობდებოდა. და ხომ არ არის იმის საჭიროება ხوارდადგა უკვე, რომ თქვათ, აი რაღაცნაირი კონცეფცია შეიძლება ძალიან ხმამაღალი სიტყვა იყოს, მაგრამ რაღაცა გარკვეული მოსაზრება იმის შესახებ, რა ტიპის სტატისტიკაში უნდა არსებობდეს ამ სფეროში, რა ტიპის სტატისტიკის საჭიროება არსებობს, რომ აი ამის მიხედვით განისაზღვროს რა მიმართულებით უნდა შეგროვდეს მონაცემები. იცით, აი ამდენი და ამდენი მოძალადეა რეგიონების მიხედვით, ამდენი და ასეთი ასაკის ეს ინფორმაცია, რაც სტატისტიკის დეპარტამენტის ვებგვერდზე ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით, ეს არის სრულიად ის ინფორმაცია, რომელიც რასაკვირველია საჭიროა და ერთ-ერთი
მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სფეროა, მაგრამ უნიშნულოვანეს ინფორმაცია იმის შესახებ, რაოდენობრივი, სტატისტიკური რა მდგომარეობა გვაქვს საქართველოში ამ დანაშაულის სტატისტიკის სფეროში, ეს არ არის მოცემული და ეს არის პრობლემა და არ ვიცი ეს სასწაულია მხოლოდ სახალხო დამცველის გასაკეთებელი საქმე არ არის, მაგრამ ამ მიმართულებით ვფიქრობ რა მადლობა. კითხვა დიახ თქვენ. სხვადასხვა ძალიან პრობლემებს აკეთებს აღწევაში და ეს დეპარტამენტი სხვადასხვა საკითხებს ამოწევი და შექმნა სხვა აქტუალობით ჩართვას ამისთვის არის დიდი მადლობა და ყველაზე სწორი იყო ალბათ ის გადაწყვეტილება, რომ შეიქმნა ეს დეპარტამენტის ცალკე ამ სამსახურში. Განსაკუთრებით მე მაქვს კონკრეტული კითხვა ანასთან, თქვენ არის შეიძლება ეს იყოს ანგარიში, მაგრამ მაინტერესებს მონიტორინგის დროს რამდენად შეაფასეთ, როგორია ადაპტირებულია თუ არა თავშესაფრები სხვადასხვა შემთხვევაში და ასევე კონკრეტული წარმომადგენლების მდგომარეობა ითვალა თავშესაფრების ადეკვატური მოსახლეობა გამოწიოს ამ ჯგუფის ადამიანებს და ერთი შეფასება მეხსნება ამას ახსენა ის საფრთხეში თანხმდება რაც არის მდგომარეობის შემთხვევაში გამოცდილი პრაქტიკა საქართველოში და ვფიქრობ რომ თქვენი რეკომენდაციები ალბათ არსებობს რომელიც ამაზე კონკრეტულად იყოს ამ პოზიცია იმიტომ რომ ეს არის რაც პრინციპში პრევენციას ვერ აღნიშნავს განაშაულებს ეს არის დისკრიმინაციული ფიქრობ ქალებისთვის რომ მართლაც სწორი იყო ეს შეფასება რომ ეს არის ყიდვა-გაყიდვის აქტის გაფორმება სახელმწიფოსა და დამნაშაულს შორის და ეს პრაქტიკა ფიქრობ რომ სასწრაფო გამოსახველი რომ დიდი მადლობა ნათიას და თუმცა მანამდე და გამოეხმაურო უბრალოდ კაც შეფასებას ხო როცა ყიდვაზეა საუბარი მე ვფიქრობ ესეც არ არის ხო რბილი შეფასება ძალიან მე ვფიქრობ კაცრია შეფასება როცა სახალხო დამცველის მოადგილე საუბრობდა იმაზე რომ რეალურად ყიდვა ხდება ხო 5000 ლარის გირაოს საბასურად ფაქტიურად ნათია თოთ მე ვიდეოებს მალუყურებ და ხადოთ სახალხო დამცველის აპარატს და კონკრეტულად თქვენ სამსტიკდებერ თქვენ თანამშრომლს ხანას ბევრ სხვა ადამიანს კეთილ რომელიც არის პრესარ წლიდან წლამდე სხვადასხვა შემადგენლობით პოსტში ბოლო 3-4 წელია სახალხო დამცველი ძალიან აქტიურად მუშაობს ლგbt ადამიანების უფლებებზე და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გარკვეული თემი საქართველოში და თქვენი სახით ჩვენ ყავს ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირე რომლის დახმარებითაც პრინციპში ჩვენ მოვახერხეთ ის რომ იგივე მიმართიანობა და რაღაც მონიტორინგის სამართალდამცველობის გაიზარდა ალბათ იგივე ტრანსგენდერ ქალებთან დაკავშირებით ძალიან დიდი მადლობა თქვენ გაუგალავი შრომისთვის ჩვენ ამას ძალიან მოვახერხეთ მადლობა დიდი მადლობა ასევე. კარგით მაშინ უპასუხებთ და შემდეგ ქალბატონ გუგულის ხო? ერთი იყო ამას. მე დავიწყებ ძალიან დიდი მადლობა იდა კითხვისთვის. ვახსენე, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, არც ერთი თავშესაფარი, რომელიც მონიტორინგით გახორციელდა და 5 თავშესაფრის მონიტორინგით გახორციელდა თბილისში, ბათუმში, სიღნაღში, გორში და ქუთაისში.
არ არის სრულად ადაპტირებული. ზოგიერთი მათგანს ადაპტირებული აქვს მაგალითად პირველი სართული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მომსახურებისთვის. ამასთან ჩვენთვის რთული იყო ბენეფიციარების მხრიდან შეგვაფასებინა, იმიტომ რომ არც ერთი შშმ ბენეფიციარი არ ჰყავდა თავშესაფარს მომენტში და როგორც მაგალითად სიგნალის თავშესაფარმა რამოდენიმე დღის წინ განგვიცხადა, მათ არასდროს არ ჰყოლიათ შშმ ბენეფიციარი და ის თქვა ცველი წერტილებით, რომლებიც ადაპტირებული არის მათი სარგებლობისთვის არის საწყობებად გადაკეთებული. ეს არის ერთის მხრივ შეიძლება დავუკავშიროთ თვითონ ცნობიერების დაბალ დონესაც შშმ პირებში და ზოგადად ჩვენს ანგარიში არის საუბარი და დაგაინტერესებს ჩვენს გადმოგიგზავნით უფრო დეტალურ მონაცემებს უჭირთ, როდესაც დაწყვილებული არის მოწყვლად ჯგუფებთან ძალადობის შემთხვევების იდენტიფიცირება, პოლიციას, სოციალურ სააგენტოს და შესაბამის სტრუქტურებს ძალიან უჭირთ ძალადობის იდენტიფიცირება. მით უმეტეს შემდეგ ამას მოხდეს მათთვის სერვისების შეთავაზება და შემდგომ სერვისების განხორციელება და დანერგვა. შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ჯაჭვის რგოლი, რომ თავშესაფრებში არ არიან შშმ ბენეფიციარები. ასევე თავშესაფრებზე გავაგრძელებდი ერთი საკითხი ეხებოდა სხვადასხვა უმცირესობებისთვის მისაწვდომობას, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის ადამიანები, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები. აქაც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია თუ ვის მიმართონ და ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ცხელი ხაზიც კი, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობდა, არ იყო მათთვის მისაწვდომი და ვიცით ამ ცვლილების შესახებ, რაც მისასალმებელია, რომ მათ შეუძლიათ ისარგებლონ ცხელ ხაზზე დარეკონ და თქვათ ეთნიკურად აზერბაიჯანელმა ქალმა უკვე მიიღოს ინფორმაცია, რაც აქამდე არ იყო შესაძლებელი. თუმცა ჩვენ მქონია პრაქტიკაში შემთხვევა, როდესაც თავშესაფარში იყო განთავსებული უცხო ქვეყნის მოქალაქე და რამდენადმე გართულდა მისთვის სხვადასხვა სერვისების შეთავაზება. მაშინ, როდესაც თუ ეს ადამიანი წარმოადგენს ასე ვთქვათ, არა საყოველთაოდ გავრცელებულ ენაზე მოსაუბრე ჯგუფს, აი ვთქვათ, იქნება ეს რუსული თუ ინგლისური, ამ შემთხვევაში უკვე რთულდება თავშესაფრისთვის და იყო იქ სხვადასხვა პრობლემები, რაც წარმოიქმნა სერვისის მიწოდებისას. ანუ ჩვენი შეფასებაც ესეთია. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, რომ ეს ყველაფერი პრევენციულად სახელმწიფომ წინასწარ გათვალოს, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩვენი რეკომენდაციების შემდეგ შესაძლებელი იქნება. პროკურატურასთან მიმართებითაც საპროცესო შეთანხმებებზე ვსაუბრობდით. ჩვენ ხშირად გვიჭირს, რომ ჩვენ ვერ მოუწოდებთ პირდაპირ თუ რა ღონისძიება გამოიყენოს, ალბათ ჩვენი ანგარიშიც ერთგვარად არასამთავრობო ორგანიზაციებისთვისაც შესაძლოა იყოს ხელსაწყო იმის, რომ ვთქვათ, კამპანიების წარმართვისას. მე ჩვენ ასე ვთქვათ, შეფასებებზე თქვენ უკვე კამპანიური ხასიათი მისცეთ ამ ყველაფერს, რადგან ჩვენც ხშირად ეს იგივე ამ საკითხთან მიმართებით გვიჭირს, რომ რაღაც კონკრეტული, ასე ვთქვათ, მითითებები გავცეთ. რაც შეეხება ორ საკითხს, სუროგაციასთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტრომ უკვე დაიწყო მუშაობა, იცით, რომ აქ აზრთა სხვადასხვაობა საერთოდ დასაშვები უნდა იყოს თუ საერთოდ აკრძალული უნდა იყოს და ამაზე დაწყებული აქვს იუსტიციის სამინისტროს მუშაობა, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია. რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ჩვენ გეგმავთ გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად ღონისძიებებს. ამჟამადაც ვაკანსია არის გამოცხადებული ჩვენი პროექტის მენეჯერის და ძალიან დაგვავალებთ თუ გაავრცელებთ თქვენს ქსელში და უფრო სისტემური გახდება ჩვენი მხრიდან ამ საკითხებზე მუშაობა. სტატისტიკაზეც ვიტყვი, საქსტატი ეყრდნობა იმ მონაცემებს, რასაც უწყებები ამუშავებენ. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია არ მიემართება საქსტატს, არამედ ამ უწყებებს, რომ მათ ინფორმით დაამუშავონ ეს, რომ საქსტატი იქნება არასამთავრობო ორგანიზაცია თუ უბრალოდ დაინტერესებული პირი, რომ გამოითხოვს ეს ინფორმაცია, იყოს იმგვარი სახის, რაზეც ქალბატონი ნანაც საუბრობდა. მადლობა. მადლობა. ქალბატონო გოგოლი. და დიდი მადლობა, რომ თქვენ ხართ პარლამენტიდან, ფაქტიურად თქვენ ხართ. პირველ რიგში მათო მადლობით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი სამუშაო სრულდება, მაგრამ უნდა მოვაყოლოთ თან, რომ თქვენი საქმე ეს არის, ასე თქვა და არასამთავრობოებსაც მადლობა ვუხმობ და მინდა უთხრა, ძალიან ბევრი საკითხი ქვეყანაში უნდა ვარდებოდეს არასამთავრობოების ჩართულობით, იმიტომ რომ არ არის ყველა საკითხს ხელისუფლება ვერ მოუხდის ფაქტია და არასამთავრობოების როლი ამაშია სწორედ რომ უნდა იყოს
ხელისუფლების კრიტიკოსის და ხელისუფლების დამხმარეც გარკვეული აი ძალიან სწორად თქვენ რომ რაღაცა სტრატეგიული მონახაზია და რაც არის გასაკეთებელი მე უკვე ამდენი არასამთავრობო რო ყავს და ძალიან კვალიფიციური და კარგი ჩვენ უნდა გქონდეს ასე ვთქვათ იმედი რომ ბევრი პრობლემას გასვამენ კიდევაც და საჭიროების შემთხვევაში კიდევაც განახორციელებენ იმიტომ რომ არის ისეთი საკითხები რომელიც სწორედაც რომ უფრო ხელისუფლება არასამთავრობო ორგანიზაციებს გააკეთებს ეხლა ძალიან ბევრ საკითხებზე იყო საუბარი და აქ იყო საუბარი არის საკითხები რომელსაც ჭირდება პოლიტიკური ნება და აქტივობა არის საკითხები რომელსაც ჭირდება ფინანსები ხო ეხლა პოლიტიკურ ნებაზე უფრო პასუხისმგებელი უნდა ვიყოთ ასე ვთქვათ რომ რატო არ ვაკეთებ შეგვიძლია გავაკეთოთ ფინანსურზე შეიძლება უფრო ასე ვთქვათ ექსკლუზიურად და ესე იგი გქონდეს გასასამართლებელი იმიტომ რომ ძალიან ბევრია ხოლმე საკითხები და რთულია ხა ყველას გასაგებია რომ ყველას თავისი პრობლემა მიაჩნია პირველად და უნდა დასვას თავისი პრობლემა წინ უნდა წამოწიოს მაგრამ ხელისუფლებას კიდე სხვა ვალდებულება აქვს უნდა აწონოს ეხლა რა შეუძლია გაკეთოს დღეს რა შეუძლია გაკეთოს ხვალ და ასე შემდეგ ხო ამიტომ ეხლა ხანდახან ვაბოლოებთ რომ ჩამოვწეროთ ჩვენ ყველა მოთხოვნები რაც საზოგადოებაში არსებობს და ყველაფერი შევასრულოთ ამას ჩვენი ბიუჯეტი ესე იგი ну არ ვიცი დაახლოებით ჯარდა იღებდება საერთოდ აღარც უფასოს ყოდა გექნება და აღარც ბაგი გექნება და ამას რატომ ამბობ იმიტომ რომ ჩვენი მდგომარეობა საკმაოდ რთულია თვალსაზრისით და ჩვენ ესე იგი შევეცდებით ახლა გზადაგზა გავყოთ რაზე შემიძლია პასუხი გასცემ იმიტომ რომ არის ისეთი საკითხები რომელზეც იმის გამო რომ ჩვენ არ ვიცით ბიუჯეტის რა შესაძლებლობა ძალიან რთულია პირობა გასცე რომ კი ეს ნამდვილად ასე იქნება და 2018 წელს გამოსწორდება და ასე შემდეგ. და პირველი ყველაზე ახლობელი ასე ვთქვათ პოლიტიკური მონაწილეობის ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა სწორედ ახლა ხან გახდით მე ვარშავის ცენტრში და ჩემი მოხსენება იქ იყო სწორედ ამ ეს თემატიკა იყო და მე დავსვი სწორედ ამ კვოტირების საკითხი რომ ჩვენ ამ კვოტირების მომხრე ვართ გარკვეული ნაწილი გენდერული საბჭოთა შემთხვევაში ამ ყოველთვის უჭერდა მხარს ძალიან ისე ხაზგასმით აღნიშნე რომ საზოგადოების მოთხოვნა არის ეს და ხშირად საზოგადოების მოთხოვნა წინუსწორს პარლამენტარების გარკვეული ჯგუფების მოთხოვნას რომ ქალთა მონაწილეობა იყოს უფრო ფართო და აი კვლევებაც უჩვენა რომ 70% და მეტი ხარს უჭერს იმას რომ ქალები 30% იყოს და სხვა თუმცა რაც არ უნდა საკვირველი იყოს არ არის ცალსახა დამოკიდებულება კვოტირების მიმართ საერთოდ სოფლიოში იმიტომ რომ იქ იყვნენ იყო მაგალითად კოსოვოს ყოფილი პრეზიდენტი, ქალი პირველი პრეზიდენტი, იქ იყო ეუთოს რჩეველი ეკონომიკურ საკითხებში, მაგრამ კალმატონი რომელიც ამბობდა რომ პუტინელის მიმართ აქვს რაღაც უფრო უარყოფითი მიღწევებითი და მე საკმაოდ დიდი შრომა დამჭირდა იმისთვის რომ იქ რეკომენდაციაში შესულიყო რომ 30%-იანი წარმომადგენლობა ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღებაში რეალური იყოს ქალების მონაწილეობა და სულ ესე იგი იმის მტკიცება რომ ჯერ რაოდენობა და ჯერ ხარისხი მათი აზრია რომ თუ ხარისხი იქნება თავისთავად თვითონ მოვლენ და მე კიდევ ვამტკიცებდი რომ ვერ მოდიან თვითონ და თვითონ რომ მოვიდნენ ძალიან დიდი დრო გჭირდება და ამიტომ სულ ხაზობდი დროებითი წამახალისებელი ზომებია დროებითი ხო ნუ არა იქ ქალებსაც სხვადასხვა გარკვეულის არის და ამდენად ჩვენ უკვე ჩვენთან გენდერულ საბჭოში უკვე დავსვით ახლა ადგილობრივი მმართველობის წინ ხო ეხლა რანაირი იქნება ეს კვოტირება იქნება სავალდებულო იქნება რაღაცა ფინანსური ისეთი იქნება რომ ძალიან წამახალისებელი იქნება სხვა ამაზე ჩვენ ვსჯელობთ და ერთ-ერთი რაც გვინდა იქ ზუსტად მე მქონდა თამასთან ლაპარაკი ამაზე და ალბათ ამას ჩვენ დავსვამ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები რომ მოდის ჩვენ ალბათ გჭირდება რაღაცნაირად საკანონმდებლო დაგჭირდება ინიციატივა რომ ადამიანებს რომლებიც მონაწილეობენ ამ არჩევნებში ქონდეს საშუალება შეინარჩუნოს სამსახური იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაუკვირდით ამას რომ თუ კი ესე იგი ჩვენ როვეუბნები ხოლმე ვიღაცებს ისე ვეუბნება რომ მუშაობ ხო უნდა დავანებოთ თავი იმ სამსახურს და რო არ გავიდი ამ დეპუტატად მაშინ მე სადმეძებო ეს სამსახური ისე ხო ამიტომ ჩვენ ახლა ყველა ძალიან პატივს ვცემ, მაგრამ ადამიანს ახლა უმუშევრობის მოძალება ხო არ გვინდა რა პარტიაში გვინდა ისეთი ადამიანები, რომელიც მაღალკვალიფიცურია, ინტელექტუალურია, თავის აღჭირებულია და სხვა, მაგრამ მას გარკვეული გარანტიები უნდა იმისა, რომ ეს 2-3 თვე შეუჩერდეს იქ თქვათ, მაგრამ კანონმა უნდა დაარეგულიროს ეს, რომ თუ კი არ გამოვიდა, მაშინ მას თავის სამსახური ენახებოდეს, თორე ისე ძალიან რთულია უთხრა ადამიანს, რომ მოწყდი ამ საქმიანობას და თან ახლა 100%-იან გარანტიას ხო ვერავის ვერ მისცემ, რა. ახლა ესეც ერთი ნაბიჯი იქნება, მე მგონი იმისთვის, რომ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში ისეთი ქალები მოვიდნენ, სადაც მათ თქვათ ხარისხზე აღარ იქნება ლაპარაკი და არ იქნება მარტო გენდერული ნიშნით, არამედ იქნებიან წარმატებულები თავის საქმიანობაში.
მამაკაცებიც იგივე იქნება, არა, სამსახურის შენარჩუნებია. ეს არის, იცით რა, ეხლა ეს არ არის, ყველას ეხება ეს. ყველას ეხება ეს, რომ იმიტომ რომ ადამიანს უნდა ამის ხება, ძალიან შევხვდნენ ადამიანები, რომელსაც ჩვენ უწევთ პროპაგანდას, რომ გადაიდება, მაგრამ ვინმე საკითხი დასწრეს. რო არ გავიდე მე რა ვქნამე? მე ხელახლა ესე უმუშევარი ვჩერე ფაქტიურად, ხო? ამიტომ ესეც იქნება ერთი ასე ვთქვათ საკანონმდებლო წინგაძადო, მე მგონი ეს საკითხი დავა, ხა ჯერ მე ვაგობთ იდეის დონეზეა, მაგრამ ვფიქრობ რა ეხლა აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი იქაც და ჩვენთვისაც არის ქალთა ეკონომიური გაძლიერება ნამდვილად, მაგრამ აქაც რაღაც ბევრი პრობლემა. აი მაგალითად, ქალთა ეკონომიურ გაძლიერებას დღეს უშლის ის თუნდაც მთელ მსოფლიოში მე არ ვიცოდი, გერმანიაში მხოლოდ 6%-ია ქალები, რომელთაც საკუთრება გააჩნია. და როდესაც ბავშვთან ურთიერთობა გააქვს, ბანკი ცხოვრობს რომ საკუთრება იყო შესახებ, ხო? გრანტს იღებს თუ რა იღებს. ესე იგი, ხო ვითომ როგორ ხარ ქალმა დაწერა კარგი პროექტი და რატო არა, იმიტომ რომ ბანკი ეუბნება არ არის საკუთრება და მე რომ მოგცე დაბალი სესხია თუ მაღალი სესხია თუ რაღაცა უნდა კონდეს ეს. ამიტომ ყველაფერი აი ერთმანეთთან არის ბევრი რაღაცეები ხოლმე გადა. იგივე სახა ოჯახურ ძალადობასთან ახლა მე ცოტა გადავხდი. ოჯახურ ძალადობაში მე დიდი ხანია ვსვამ საკითხს, რომ საცხოვრებელი ფართობით უზრუნველყოფა იმ ადამიანის, რომელიც ეს არის უმტკივნეულესი პრობლემა, იმიტომ რომ ბევრი ხალი თავს არიდებს, თქვა იმასაც, რომ განაცხადოს და მიმართოს და სხვა, იმიტომ რომ სად წავიდეს მე კარგი თავშესაფარში 3 თვე 4 თვე მერე სად წავიდეს, ხო? კი რაღაც სამსახური იშოვოს, მაგრამ საკუთრების და საცხოვრებელი ფართობი ესე ადგილი არ არის, ხო? ამიტომ თავის დროზე გახსოვთ, რომ საბჭოთა დროს ეს იყო, რომ ოჯახს უნდა უზრუნველყო, რაღაცა პროდუქციას სიბერნეზე მამამისის სახელზე იყო, ვინა თუ ქრის სახელზე იყო, მაინც უნდა ქონოდა უზრუნველყოფა. მე რაგი კერძო საკუთრების პრიმატი წარმოვიდა ჩვენ 90-იან წლებში უარი ვთქვით ამაზე და იმის შემდეგ სულ არის ამაზე ლაპარაკი და ვერაფერი ვერ მოვახერხეთ. იმისთვის რომ ქალს და ბავშვს განსაკუთრებით როცა შვილები არიან, ქონდეთ იმისი გარანტია, რომ თქვა თუ კი არ ვერ დაბრუნდებიან იმ ოჯახში სადღაც რაღაცა ოჯახს ქონდეს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ამ თავისი. ეხლა აქ კიდე ესე იგი ძალიან ხშირად იყო ყველაფერი ეს სხვათაშორის მიდის ცნობიერების ამაღლებაზე. ჩვენ გვესმის ახლა ბევრი ის ადრეული ქორწინება, გინდა შუშის ჭერი რო არსებობს, ესეც სულ არის გენდერული ცნობიერების ნაკლებობა საზოგადოებაში, ხო? და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის განათლებას, მაგრამ მე აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ უნდა შევიდეს განათლება, რეპროდუქციული ჯანმრთელობა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ფორმა. აი ეს გვიჭირს ძალიან. რა ფორმით, როგორ მივაწოდოთ? რაღაცა გამოცდილება უცხოეთში არსებობს, ვარ გაიშვეს ინგლისში, არ ვარგა, რაღაცა ჩვენ, იმიტომ რომ მე ხა თქვენ უფრო ახალგაზრდები ხართ და გავიხსენებ რაღაც 80-იან წლებში, როცა მე ასპირანტი ვიყავი, მაშინ მქონდა ეგეთი შეკვეთა, რომ აი სკოლებში შევიდეს სექსოლოგი და სხვა და დავიწყეთ ასეთი პილოტური პროექტები და მივიღეთ მშობლების საშინელი რეაქცია, რომ რეებს ასწავლეთ თქვენ სკოლაში ბავშვებს და იყო ესე იგი მე ეს პილოტური დამთავრდა ასე ვთქვათ, რომ აღარ გაგრძელებია. ესე იგი ამ ესეც ძალიან პრობლემატური ამბავია და აქ ჭირდება მნიშვნელოვანი მუშაობა და ნუ ეს ხალხი გაკეთებადია ასე ვთქვათ, უბრალოდ უნდა ამას ვთქვათ ხელს. ეხლა აი სუროგაციაზე კიდე ცოტა გადავხდები, მაგრამ ესე სუროგაცია არის უძნელესი პრობლემა. მე ევროსაბჭოში ჩავარდა. ევროსაბჭოში ჩვენმა კომიტეტმა, რომლის წევრი მე ვიყავ, სუროგაციაზე მომზადებული ესე იგი მოხსენება თავისი რეკომენდაციები ჩავარდა და შემდეგ გადაკეთდა სუროგაციის შედეგად დაბადებული ბავშვის უფლებებში. აი ამ სახით რაღაცნაირად გავიდა და ისიც აირო წყილზე რა. თორე თვითონ სუროგაციაზე რაც იყო უზარმაზარი შემოტევა და პარიზში სადაც მიდიოდა ეს ხდომები კომიტეტის ორი ჯგუფი იყო, რომელიც მანიფესტაციას მართავდა დილს. ერთი იყო რელიგიური ორგანიზაციები, რომლებიც მოითხოვდნენ ამ სუროგაციის, მეორე იყო ქალთა ორგანიზაციები. ესე იგი ორი ეს განსხვავებული ასე ვთქვათ мотиваციის მქონე ჯგუფი ორივე იყო სუროგაციის წინააღმდეგ. ეს სხვა პრინციპით, ის სხვა პრინციპით, მაგრამ ძალიან რთული რაღაცაა და ეხლა ჩვენ კი ამაზე უნდა გავაკეთოთ. მე მაგალითად ორი ხელით მომხრე ვარ არ გამოსხდა კომერციული სუროგაციისაც კი თუ ის იქნება კანონის ფარგლებში დარეგულირებული კანონით უნდა იყოს დარეგულირებული, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში ევროპაში იცით თქვენ არ არის ეს და აი ძალიან ხშირად არის სხვა ქვეყნების გამოყენება სუროგაციისთვის და არის მთელი კრიმინალური საქმიანობის ასე ვთქვათ საფუძველს იძლევა. ამიტომ ასეთი ტიპის პრობლემებიც ძალიან რთული პრობლემებია. ეხლა რაც შეეხება მარტოხელა დედა, მრავალშვილიანი და სხვა რაღაცა ნაბიჯებს ჩვენ აქ გადავდგით, რაც შესაძლებლობის ფარგლებში. ეხლა იმას ყველაფერს მოყვება შემდეგ ფინანსური უზრუნველყოფა, იცით თქვენ, ხო?
და ამიტომ აქ ძალიან გჭირდება, ძალიან ნათლად გჭირდება იგივე მარტოხელადედის სტატუსი. მე მიმაჩნია, რომ რაც არის სწორია, მაგრამ საზოგადოებას რაღაცათო მეაჩნია, რომ თუკი გაცილებულია და ამ წუთში ქმარი არ აყავს, ისიც გთხოვს ხოლმე, რომ მარტოხელადედის სტატუსში გადიოდეს. ესე არ არის, ჩვენ თვლი ვიცით უკვე როგორ უნდა რას დავარქებთ ასე ვთქვათ მარტოხელადედას. შემდეგ ახლა აქ ძალიან იმაზე მნიშვნელოვანი რო იყო აი შინამეურნეობები და სხვა. ახლა მე ვიტყოდი, რომ ხელისუფლებამ კარგი ნაბიჯი გადადგა. ამდენი საბავშვო ბაღები, უფასო საბავშვო ბაღი, საბავშვო ბაღი, ეს უკვე აძლევს საშუალებას ხალხს, რომ რაღაც დროულად ჩაერთოს, ასე ვთქვათ, მაშინ ასე შრომით საქმიანობაში და ეს მე მგონი რაღაცა შესაძლებლობის ფარგლებში ამას მე მაგალითად ჩვენ ხელისუფლებას პლუსად ჩაუთვლიდი, რომ ამ მიმართულებით ძალიან ესეთი სერიოზული მუშაობა მიდის. კიდევ რაზე მინდოდა, ხო, აი დევნილთან დაკავშირებით უფრო აქტიური უნდა იყოთ თქვენ, ვინც ამ საკითხებზე მუშაობს, რომ მიაწოდოს, იმიტომ რომ ახლა ყველაფერი არავინ არ იცის, ხო? და შეიძლება არც ხელისუფლება ყოველთვის არ იცის რა ჯობია, როგორ ჯობია. ამიტომაა თქვენი წინადადებები საჭირო, ხო? მეც ვერ ვერკვევი ახლა ამაში როგორ იყო ის ქულები და რა იყო, ამიტომ ნამდვილად ვერ გიმასუხებთ ამასთან დაკავშირებით. ხო, ახლა სხვა მხრივ კიდე რა, ხო, რაც იყო იმაზე, აი ამ ეკონომიური ახალისებას დაკავშირებით. ინფორმაციის მიწოდება, ხელმისაწვდომობა, ტრენინგები, ეს გაკეთებადია. ეს ნამდვილად შეგვიძლია ავიღოთ ჩვენ თავზე, გავაკეთოთ და კიდევ ჩვენ ახლა გვაქვს აზრი ფსიქოლოგიის ფაკულტეტთან ერთად ინტენსიურად ჩავთვალოთ ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაში სტუდენტი ფსიქოლოგები. რომ მათ გქონდეთ როგორც აი პრაქტიკის დავსი რაღაცა სტაჟირება და სხვა ესე იგი. ამიტომ აი ესეთი ტიპის რაღაცა ფორმები უნდა გამოვნახოთ. ყველა სახელმწიფოში ხდება და მით უმეტეს ჩვენაც სახელმწიფოში, რომ გამოვიყენოთ ის ადამიანური რესურსები, რომელმაც შეიძლება ჩვენი პრობლემების გადაჭრაში მოგვეხმაროთ. დიდი მადლობა საქმიანობისთვის. დიდი მადლობა. დაგეთანხმებით, რომ პრინციპში არის ბევრი პოზიტიური ცვლილება, ყოველ შემთხვევაში არის დაწყებული იმ კუთხით, რომ რაღაც რეკომენდაციები შესრულდეს, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ყველა რეკომენდაცია, ყველა საკითხი განხორციელებადია. ამიტომაც ვისურვებდი, რომ მხოლოდ სახალხო დამცველი ან სამოქალაქო საზოგადოება კი არ იყოს, პარლამენტიც, ხანდახან პარლამენტმა დაგვასწროს ხოლმე რაღაც ინიციატივების განხორციელებაში. ჩემი სურვილი იქნება მაგალითად, რომ დაგვასწროს თუნდაც რაღაც საკითხებს, სანამ ჩვენ რაღაცას აღმოაჩენთ და ვიფიქრებთ. ესე იგი ყოველთვის უფრო წინ არის, მაგ დროს და უფრო კონსერვატულია ხელისუფლება, იმიტომ რომ იმას კიდე სხვა რაღაცა მოვალეობები აქვს, ასე ვთქვათ, დაგესრულება. ძალიან დიდი მადლობა, ქალთა გოგოლი, ძალიან დიდი მადლობა ყველას იმისთვის, რომ დღეს იყავით და მონაწილეობდით ჩვენს პრეზენტაციაზე. მე იმედი მაქვს, რომ ეს ანგარიშები გახდება საფუძველი იმისთვის, რომ უახლოესი თვეების განმავლობაში ჩვენ ერთად გავაგრძელებთ მუშაობას, ადვოკატირებას, იმისთვის, რომ ის რეკომენდაციები გახდეს შესრულება და შესრულდეს რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ იმისთვის ვაბზადებთ და ჩვენი ფუნქცია სწორედ ის არის მანდატი, რომ მოახდინოთ მონიტორინგი, გამოვკვეთოთ ის პრობლემები, რომელიც არსებობს, მომზადოთ რეკომენდაციები, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია შემდეგი პროცესი და ამაში სწორედ თქვენი ყველას დახმარების იმედი გვაქვს, რომ ერთად შევძლებთ ადვოკატირებას და იმას, რომ ნაბიჯ-ნაბიჯს მივაღწევთ იმ რეკომენდაციების შესრულებას, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობდით. და ამ მიმართებით მე ვფიქრობ, რომ მაინც იმედი ნათურად განწყობილი მიუხედავად იმისა, რომ რაღაც რეკომენდაციების შესრულებაზე იგივე პარლამენტის დადგენილებაში მაგალითად არ იყო საუბარი. მაგრამ არის საკითხები, რაზეც არის პროგრესი. თუნდაც ის, რომ სტამბულის კონვენცია უკვე რატიფიცირებულია და ნელ-ნელა, მაგრამ რაღაც მიმართულებით უკვე ნაბიჯები იგივეა ქვეყანაში და ამიტომ მე იმედს გამოთქვავ, რომ ჩვენ რეკომენდაციების შესრულების კუთხითაც გვექნება უფრო რაც რეალური შედეგი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ასევე ჩვენ გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის თითოეულ თანამშრომელს იმ მუშაობისთვის, რომელიც მათ გაწიეს. მადლობთ.